მოგესალმებით, მწარე პოდკასტი. დღეს გიბრუნდებით ახალი ეპიზოდით, მცირე პაუზის შემდეგ და უბრუნდებით თან ანტიკურ სამყაროს, რომელზეც არც ისე ბევრი ეპიზოდი გვაქვს თლიანობაში, მგონი, მაგრამ ძალიან მოთხოვნადი თემაა და ხშირად გვეხმიანებიან ხოლმე, რომ ჩაწერეთ ანტიკურ სამყაროზე. და ჩემი სტუმარი დღეს არის გიორგი უგულავა, ანტიკოსი, უკვე არაერთ გზის. მადლობა მოწვევისთვის, გამარჯობა მოგესალმებით და კარგი ხალხია, ვინც ანტიკურობას ითხოვს ხოლმე, ეს შეუთვლი. ნამდვილად, იმიტომ რომ საქართველოში მართალი გითხრა, ერთ-ერთი პრობლემური თემად მიმაჩნია საერთოდ, იმიტომ რომ ისტორიკოსი ანტიკოსები საკმაოდ ცოტაა, ხო, მთლიანობაში საქართველოში, ასე ლიტერატურასაც ეთყობა მეტნაკლებად ეს, ასე რომ მე ვცდილობ ხოლმე რომ არა მარტო წარე პოდკასტში, არამედ სხვა გადაცემებში, სადაც მე ვიღებ მონაწილეობას, მაგალითად რადიო ექსპრესში ვარ ხოლმე ძალიან ხშირად პირველ ახსე, ძირითადად ანტიკურ თემებზე ვისაუბრო. აი მაგალითად ბოლო პერიოდში გავაკეთეთ ფაქტობრივად 12 კეისრის ცხოვრებას მიუყვებით და დაწყებული იულიუს კეისრიდან უკვე ტიბერიუს და კალიგულა ჰქონდა შემ ბოლო გადაცემაში. ხო, იმედია ვიტელიუსზე და გალბაზე ესე არ ჩაღამავდებით. არა, ნამდვილად ალბათ 4 იმპერატორის წელიწად ერთი მასში მოვიცავთ და პირდაპირ ფლავიუსებზე გადავალ შემდეგ. და დღევანდელი თემად კი ჩვენ წარე პოდკასტში შევარჩიე მე ალექსანდრე მაკედონელი და ელინისტური სამყაროს შექმნა, გენეზისი. რადგან ამ თემის გარშე პრინციპში ანტიკურობის განხილვა არის წარმოუდგენელი, ხო, პრინციპში, იმიტომ რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ისტორიული მოვლენა, რომელმაც კვალი დაამჩნია მთელ მსოფლიოს ისტორიას და რაც მთავარია ანტიკურობას, ანტიკურობის და ზოგადად აი ბერძნულ რომაულ სამყაროს განხილვა, ისე რომ ალექსანდრე მაკედონელი არ ვახსენოთ იქ და მისი ლაშქრობები და ეს ელინისტური სამყაროს ჩამოყალიბება ალბათ წარმოუდგენელია და არა უნდა გვაპატი სამას, ხო? ამიტომაც მოდი პირველ რიგში ჩვენ დავიწყოთ მოკლე ისტორიული მოხილვით, ხოლო შემდეგ უკვე მე მინდა რომ დღევანდელ პოდკასტში აქცენტი გაკეთდეს თვითონ ამ ელინისტურ სამყაროზე, მის შექმნაზე, განვითარებაზე და დასასრულზე, ანუ თუ ზოგადად რას წარმოადგენდა ეს სივრცე, იმიტომ რომ ჩვენ კი ვიცით, გვესმის ხო ეს ტერმინი ელინისტური სამყარო, დაიწყო ამან და ამ წელს დამთავრდა ამან და ამ დროს, სინამდვილეში რა არის, აი ამის განხილვა იქნებოდა ალბათ ძალიან საინტერესო. მაინც პირველ რიგში ჩვენ გავიხსენოთ ძველ პოდკასტს, ჩვენ ჩაწერილს ბერძენ სპარსელთა ომებზე რომ ვისაუბრეთ. ძალიან საინტერესო პოდკასტი იყო ჩემი აზრით, მეც სასე მოუსმინე შემდგომში შენ საუბარს ამ ეპიზოდში, ძალიან ბევრი საინტერესო რამ მითქვა, თანაც ესეთი თვალსაზრისებით იყო განხილული, არ იყო უბრალოდ ისტორიის მოყოლა ეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და შუალედში პრინციპში ხა გამოვტოვეთ, მაგრამ ალექსანდრეს გადავიდეთ. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პონესის ო ძალიან მნიშვნელოვანი, რატომ იცი? იმიტომ რომ მოდი პირველ კითხვას მოდი ამით დავიწყებ მე, რომ როგორ დაიწყო ყველაფერი, როგორ საიდან მოვიდა მაკედონიის სამეფო, რომელიც ასე გაძლიერდა, დაიპყრო საბერძნეთი ფაქტობრივად და შემდეგ მიდის სპარსელებთან საომრად მე-4 საუკუნეში ჩვენ წეთ აღრიცხვამდე. აი რა ხდება ამის წინ? რა წინაპირობები უძღვის და რატომ? კარგინიკა, კიდევ ერთხელ მადლობა. რეალურად მაკედონიის სამეფოზე და ალექსანდრეს მაკედონელზე თხობა ალექსანდრეზე. მაგრამ შესავალშივე ვიტყვი ხოლმე, რომ ძალიან ისეთი პოლიტიკურად სენსიტიური საკითხია ალექსანდრეს მაკედონელად მოხსენიება. ძალიან რთული ურთიერთობა აქვს მაკედონიის თანამედროვე ჩრდილოეთ მაკედონიას და მაკედონიას. ამიტომ ყოველთვის როცა წერ ან საუბრობ, ვერიდები ხოლმე ალექსანდრეს მაკედონელად მოხსენიებას და რაღაცა ამ ტენდენციას, ხო, ახლა ინგლისურად არის Alexander the Great. ანუ განმარტავ რატომ? იმიტომ რომ ანტიკური მაკედონიის ტერიტორია მდებარეობს თანამედროვე ჩრდილოეთ საბერძნეთში, ხო? პელა მაგალითად ანტიკური მაკედონიის დედაქალაქი არის თესალონიკთან ძალიან ახლოს. იმ მაკედონიის შთამომავლად იქნოს თავი, მაგრამ მაკედონელები ბერძნები ნამდვილად არ ყოფილან და მეორე მხრივ გაჩნდა უფრო ესეთი სლავური ჩრდილოეთ მაკედონია მათ მეზობლად, რომელიც ცდილობს რომ
მისი საკუთარი ისტორია დააკავშიროს აი ანტიკური მაკედონიის სამეფოს, რაც ისტორიულად ფიქცია. ამიტომ ეს არის ხოლმე ძალიან პოლიტკორექტული საკითხი. მე მახო სტუდენტები ვიყავი, ჯერ კიდე არ ვიცოდი ეს და საბერძნეთში რომ მოხდი, ესეთი ჩემპირად მაგალითზე ვისწავლე, რომ ამ შემთხვევას და ამ ტერმინს ძალიან ფრთხილად უნდა მოპყრობა. ამიტომაც ჩვენს ქართულ რეალობაში თუ ნელ-ნელა გადავალთ ალექსანდრე დიდისკენ, ან უბრალოდ ახლა ალექსანდრეს დაკონკრეტებაც არ ჭირდება ხოლმე, იმდენად დიდიკაცია ისტორიულად, გონია ცუდი არ იქნება. ეხლა რა დაუბრუნდეთ შენ კითხვას, ახლა თავიდანვე აქეთკენ წაიღო, იმისთვის რომ მაკედონიის სამეფო და ალექსანდრეს ფენომენი ზუსტად გავიგოთ, ძალიან სწორად და კარგად დასვი აქცენტი, რომ პელოპონესოსის ომი უნდა გავიხსენოთ. იმიტომ რომ რეალურად მაკედონია და საბერძნეთი არის ერთი რეგიონი, ხო? სანამ საბერძნეთი იყო ძლიერი, სანამ საბერძნეთი იყო აი ამ ბერძნულ-სპარსული ომების შემდეგ 50 წელი, ხო? დიადი 50 წლეული ქვია, პენტაკოეტია იყო სოფლიოს პოლიტიკური და კულტურული ცენტრი დასავლეთ ნაწილის მაინც. იქ ბუნებრივია მაკედონიას არანაირი შესაძლებლობა გაძლიერების, განვითარების ნაკლებად ჰქონდა. და მარტივად ვიტყვი, ბერძნები მაკედონიას არ უშვებდნენ ზღვაზე, აი სადაც ახლა თესალონიკია. მაკედონიას არ ქონდა გასასვლელი ზღვაზე, იქ ბერძნული პოლისები იყო, ათენის მიერ მხარდაჭერილი პოლისები იყო. მაკედონიას იყო მთიანი, ტყიანი, საკმაოდ ისეთ საშუალოდ განვითარებული მაკედონელი ბერძენისთვის იყო ბარბაროსი, ოღონდ მეზობელი ბარბაროსი. ვაჭრობდნენ, მაკედონელები გადმოდიოდნენ ბერძნულ ქალაქებში, საქმდებოდნენ, ძირითადად შავ სამუშაოზე და ძალიან ძვირფასი იყო მაკედონია ბერძნებისთვის ხეტყის რესურსის გამო. ჩვენ წინა პოდკასტზე ამაზე ვისაუბრეთ და დღესაც გავამახვილებ ყურადღებას. საბერძნეთის რელიეფი კლდოვანი და ძალიან ცხელი ნაკლებად იძლევა საშუალებას იმისა, რომ გემთ შენებლობისთვის საჭირო ვარგისი დიდი რაოდენობით ხეთყე მოიპოვებოდეს. არა და ზღვის გამოყენება, ეს არის ბერძნებისთვის მათი ზღვა არის მათი მთავარი აქტივი, როგორც სამხედრო თვალსაზრისით, ისე ეკონომიკურად. ამიტომ აი მაკედონიასთან ხეთყის ვაჭრობა, ვინც საბერძნეთში მოხდება, თვალითაც დღესაც ეტყობა ესო, ჩულოთ საბერძნეთი უფრო არის ეს გორაკებიანი და ტყიანი და სამხრეთით მიდიხარ და არის ეს კლდოვანი და ბუჩქებია იქ უკვე და აი ესეთი ხრიოკი ლანდშაფტი არის. მოკლედ მაკედონია იყო ესეთი ღარიბი მეზობელი თავისი ძალიან ვიწრო ფუნქციით ბერძნებისთვის. მაგრამ აი ეს პელოპონესოსის ომი არის ის მოვლენა, რომელიც თუ კი ბერძნული სამყაროს აღმავლობა, მათი აბსოლუტური მწვერვალი იწყება 479 წლიდან, ანუ სპარსელებთან ომის დასასრულით. მათი დასასრულის დასაწყისი უკვე იწყება პელოპონესოსის ომით, იმიტომ რომ ეს არის მოვლენა, როცა მთელი ბერძნული სამყარო გაიყო ორ ნაწილად, ათენის და სპარტას გარშემო. გაყოფის პრინციპი იყო ერთი მხრივ პოლიტიკური, ათენი ეს არის დემოკრატიული პოლისი, ეს არის დემოკრატიული იმპერიალიზმი რაღაცა კუთხით, ათენი ყველგან სადაც მიდის ნერგავს დემოკრატიას, ხარს უჭერს დემოკრატიას. სპარტა უფრო მეტად ეს ოლიგარქიულ არისტოკრატულ ერთმართველობითი სისტემისკენ იხრება. ათენი არის საზღვაო პოლისი, დომინაცია აქვს ზღვაზე და ყველგან სადაც ზღვით შეიძლება მისვლა. სპარტას თავარი ძლიერება ეს არის სახმელეთო ძლიერება და ეს ორი ბერძნული სამყარო ამ პრინციპების, გეოგრაფიული და პოლიტიკური პრინციპის გარშემო ერთიანდება ამ ორი ცენტრის ირგულივ და 27 წლიანი ძალიან დამქანცველი, ძალიან გამომფიტველი, ძალიან ბევრი რესურსი დაიხარჯა. ხო, ახლა 27 წელი ომი, როცა მთელი ეს ბერძნული ყველა პოლისი პრინციპში ჩართულია, ძალიან ძიმე მოვლენა იყო ბერძნული სივრცისთვის. აი ამ ვაკუუმმა ათენი მარცხდება და კარგავს თავის გავლენებს, ანუ ათენი აი ამ ომში მარცხის შემდეგ ვეღარასოდეს ვეღარ უბრუნდება თავის უწინდო მდგომარეობას, რომ იყოს ბერძნული სამყაროს ლიდერი. და სპარტაც გამოფიტულია, სპარტაც ვეღარ ლიდერობს. მერე სპარტა საერთოდ თებესთან მარცხდება. ანუ მაკედონიის სამეფო, როცა ჩდება მეოთხე საუკუნის 60-იან წლებში, ხდება ძალიან კარგად ისეთი მოცარიელებული, მოშიშვლებული პოლიტიკური ლანდშაფტი, კარგი საწყისი პოზიცია ზრდისთვის. ეს ბერძნული სამყაროს ურთიერთგათიშულება ომები ერთმანეთთან, პირველ რიგში პელოპონესოსის ომი, მაგრამ ამას ბევრი სხვა ომიც მოყვა. აი ესე აქედან გამოყოლებული ეკონომიკური კრიზისი განაპირობებს იმას, რომ კარგი სასტარტო პოზიცია მიიღო მაკედონიამ. ბოდიში ძალიან გამიგრძელდა სიტყვა მოსაწყენია. აქ ჩაურთავდი, რომ
Athenis დამარცხებაში Spartastan ომში, ხო, Peloponnesis ომში, საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა Spartsetma, ხო, რომელიც ფულით მოქმედებდა ამ შემთხვევაში. Spartis ასარგებლოთ, ფლოტის თვალსაზრისით, ხო, დაეხმარა Spartseti. Ამავე დროს მნიშვნელოვანი ალბათ ისიც, რომ Thebes საკითხი წამოიწია Thebes მას შემდეგ, რაც დასუსტნენ Athenis და Sparta. Tumsa მიუხედავად ამისა, იმ რეგიონში, რომელშიც Thebes მდებარეობდა, ბეოტიაში ასე თუ ისე მაინც ლიდერობდა, ხო, თავის დროზე ეს ქალაქი. Ამავე დროს შემდგომში მასა და Sparta შორის ომებში მართალია Thebes იმარჯვებს, მაგრამ სამაგიეროდ კარგავს თავის ორ ძალიან მნიშვნელოვან ხედარ მთავარს, ხო, ამ ომში გამორჩენილებს, რომლებიც ამარცხებენ ლექტრას და ბზოლაში Spartas, მაგრამ თვითონაც ელოპიდასი იყო, ხო, ერთ-ერთი და ამინონდასი, რომლებიც დაიხოცებიან თვითონაც Spartastan ომში ეწირებიან და ამის შემდეგ Thebes დასუსტებული გამოდის თითქოს ამ ყველაფრიდან საბოლოო ჯამში. ასე რომ ამ ომების შედეგად დასუსტდა Athenis, დასუსტდა Sparta და დასუსტდა Thebes. და დანარჩენი პოლისები არც ერთი არ არის ისეთი ძლიერი და ისეთი გავლენიანი პრინციპში, რომ აი მაკედონიის სამეფოს, რომელიცაც ამ დროს გამოუჩნდება ძალიან მაგარი ამ შემთხვევაში მხედართავარი და მართველი ფილიპე მეორის სახით, რამე წინააღმდეგობა, სერიოზულ წინააღმდეგობა გაუწიოს. თუმცა მაინც არის ამის მცდელობები და აქ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ფიგურა იჩენს თავს, ხო, დემოსთენეს სახით ათენში, რომელიც ცდილობს, რომ რაღაცნაირად ეს ბერძნული კოალიცია დაუპირისპიროს. ხო, დემოსთენე ცოტა გვიან ჩდება, ძალიან სწორად აღნიშნე, რომ რეალურად Thebes დასუსტება და ათენი და Thebes არიან მეზობელი, ორი მეზობელი რეგიონია, ხო, ატიკა და ბეოტია. სანამ ძლიერი Athenis, ანუ ძლიერი Athenis ფაქტიურად გამორიცხავს ძლიერ Thebes და პირიქით. ძალიან საინტერესოა, რომ თუ ყურადღებით ხა ბევრი მკითხველი ყავს ანტიკურ ლიტერატურას, მაგალითად თუ გადახედავ ყურადღებით ანტიკურ დრამას. ანტიკური ლიტერატურა მე-5 საუკუნეში არის შექმნილი ათენში, ათენური პერსპექტივიდან უყურებთ. იმეზახით ანტიკურს, მაგრამ უმეტესობა ესქილეს, ევრიპიდე, სოფოკლეს, არისტოფანე, ყველა ათენელები არიან. და ძალიან საინტერესოა, რომ Thebes არის ადგილი, სადაც ყველანაირი უბედურება ხდება მხატვრულ ლიტერატურას გულისხმობ. იქაც კი Thebes ადგილი ძალადობის, ძმამძმა მოკლა, ანუ ათენური პერსპექტივიდან აი ლიტერატურული თვალსაზრისითაც Thebes არ არის კარგი და საყვარელი ადგილი. Athenis კრიზისთან Thebes არის უფრო ჩდილოეთ, ანუ Thebes დასუსტება ყველაზე მკაცრად მე მოყვებით ალბათ და შევეხებით, რომ აი ამ ბერძნულ მაკედონურ ომებში მაკედონელები Thebes ექცევიან ხოლმე. Thebes მათი კონკურენტი არის, იმიტომ რომ უფრო ჩდილოეთით არის. ჩდილო-ცენტრალური საბერძნეთი, ანუ მაკედონიის პირველი დიდი შემაკავებელი გეოგრაფიულად მაინც უნდა იყოს Thebes. ფილიპე ძალიან წეგან ახსენებდა, ძალიან დიდი კაცია მაკედონელებისთვის, იმიტომ რომ რეალურად მაკედონიის სახელმწიფო აი ეს რაღაცა ცოტა პროვინციული გაჭირვებული ღატაკი სახელმწიფო მნიშვნელოვან ფაქტორად, ანუ ბალკანურ მინი ბალკანური იმპერია შექმნა რა ზღვიდან ზღვამდე. ეს არის ფილიპეს სახელთან დაკავშირებული, თან ეს ძალიან სტრატეგიულად კარგად გააკეთა, ეს არის რაღაც უცაბედი მოვლენა. აწლეულების განმავლობაში გრძელდება ფილიპეს სტრატეგია და მნიშვნელოვანია მისი ბერძნული პოლიტიკა იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან მოქნილი. ანუ წეგან საუბარი ერთი დაიწყეთ, რომ მაკედონელი ბერძენისთვის არ არის სტანდარტული მტერი. და ჩვენ ვიცით, რომ მაკედონელებს თვით სპარსელების წინააღმდეგაც კი გაუჭირდათ გაერთიანება, ხო, რომელიც აბსოლუტური კულტურული სხვა არის ბერძენისთვის. და მაკედონიის წინააღმდეგ კიდე უფრო მეტი ასთა სხვადასხვაობა არის. თან სპარსეთი კარგავს, შენ გითხარი ახლა, რომ სპარტას ფლოტი მაგალითად სპარსული ფულით აშენდა. და რამდენად ასია. სპარსეთი ბერძნებისთვის კარგავს აი აბსოლუტური მოწინააღმდეგის, აბსოლუტური ცივილიზაციური საფრთხის განცდას, აღქმას. ეს არის მე-4 საუკუნის დასაწყისი. აი ერთიც აღნიშნოთ, რა საინტერესო მომენტია, რომ სპარტას ეხმარება ამ შემთხვევაში ათენის წინააღმდეგ და არა პირიქით, იმიტომ რომ ათენი უფრო დიდ საფრთხეთ მიაჩნდა ხოლმე ყოველთვის სპარსეთს, ვიდრე იგივე სპარტა, რომელიც უფრო იზოლაციონისტური იყო. რა თქმა უნდა, კი, იმიტომ რომ სპარტას ახმელეთუა და სპარსეთის იმპერიას ფიზიკურად ვერ შეუქმნის საფრთხეს, იმიტომ რომ ბერძნულ სპარსულ ომებში სპარსეთს ახსოვს, რომ ძირითადი ლიდერი, ხა იქ სპარტელებმა მოიგეს პლატეას ბრძოლა და ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადი ლიდერი ბერძნული სამყაროს იყო ათენი, იმიტომ რომ ათენი ეს არის ის დემოკრატიის საფუძველი, დემოკრატიის ყველაზე უფრო დიდი მხარდამჭერი და
ესე სოფხედველობითად პოლიტიკურად კონცეპტუალურად კიდევ უფრო მეტად მიუღებელია სპარსეთის იმპერიისთვის და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რაც არის ათენელები არიან იონიელები და იონიური ქალაქები არის სპარსეთის იმპერიის იმპერიაში მცირე აზიის სანაპიროზე. ანუ ათენს უშუალო ამბიცია და უშუალო პრეტენზია აქვს სპარსეთის იმპერიის ტერიტორიაზე. სპარტას არ აქვს, სპარტა პელოპონესოსის ნახევარკუნძულის, ანუ თავისი უშუალო სამეზობლოს იქით არ იყურება. ამიტომ ათენი არის სპარსელებისთვის ყველაზე მთავარი იმპერია და მოწინააღმდეგე. თან ამ პერიოდში სპარსეთის იმპერია ნელ-ნელა უფრო რბილი ძალით მოქმედებს და სხვათაშორის მეურად უფრო კარგად გამოსდით და მეურად უფრო ფართო მასშტაბიან პოლიტიკურ შედეგებს იღებენ, ვიდრე სამხედრო და საბრძოლო მოტივებით. სპარსული ფული არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ბერძნულ პოლიტიკაში, არა მხოლოდ სპარტას ფლოტთან, ზოგადად სპარსული დიდი სპარსული ფული ჩდება და სპარსელი ნელ-ნელა ხდება ესეთი უფროსი ძმა, მომრიგებელი, არ გადმოდის გეოგრაფიულად აქეთ, ანუ ევროპის კონტინენტზე საფრთხე აღარ ხდება. აღარ არის ის საშიშროება, რის წინააღმდეგაც შეიძლება ბერძნული სამყარო გაერთიანდეს. და ამავე დროს მისი ფული და პოლიტიკური გავლენა არის ის ფაქტორი, რაც ბერძნებს მეტნაკლებად სპარსეთზე ორიენტირებულს ხდის. ანუ აი ეს ძალიან რადიკალური და პრინციპული დაპირისპირება კულტურული, ცივილიზაციური, ბერძნულ და აღმოსავლურ სამყაროს შორის, რაც სპარსეთის იმპერია არის მთელი აღმოსავლეთი, ხო, მთელი აზია პრინციპში. ეს არ არის მხოლოდ რაღაც ერთი სახელმწიფო. ნელ-ნელა ამ კრიზისის პერიოდში უკანა პლანზე გადადის. და ძალიან მნიშვნელოვანია, ხა ვიცი რომ ძალიან გიყვარს სამხედრო საქმე, ყველაზე მთავარი დამსაქმებელი ხდება სპარსეთის იმპერია ბერძნებისთვის, ბერძნები მოქირავნეებისთვის, ხო ეს ხსნა? ის ყველაზე აი ის გავიხსენოთ, ანაბასისი, ხო, იმისი, ქსენოფონტის. კი, რომელიც ფაქტორად 10000 ბერძენის უკან დახევა მას შემდეგ რაც მონაწილეობა მიიღეს სპარსელების სამოქალაქო ომში, იქ არტაქსერქსესა და კიროს შორის მიმდინარე სამოქალაქო ომში, რომელშიც დამარცხდა კიროსი, ან დაიღუპა ბრძოლისვეზე, თორე იგებდა იმ ბრძოლას და შემდეგ როგორ ბრუნდება უკან ქსენოფონი თავის ჯართან ერთად და ძალიან საინტერესო ტექსტი დაგვიტოვა, იქ აღწერილია კოლხების და მთელი ის რიგი ხალხი, ვინც რომელ ტერიტორიას გამოიარეს მათ და ეს ძალიან კარგად მიუთითებს იმაზე, თუ რამხელა კონტინგენტი იღებდნენ ბერძნული მონაწილეობას ამ სპარსეთის სამხედრო სამსახურში. სხვათაშორის უნდა აღინიშნოს ისიც, რომ იმდენად იყო მოდებული ეს ბერძენი მოქინაუნების გამოყენება, რომ თვით ალექსანდრე მაკედონელის ლაშქრობების დროსაც სპარსეთში ყავთ მათ კლავიდებურად ბერძენი მოქირავნეები სპარსელებს, მათ შეთავაზეს ხო არის ერთ-ერთი მემნონი როდოსელი, რომელიც ალბათ რომ არ დაღუპულიყო, გაცილებით დიდი პრობლემებს წააწყდებოდა ალექსანდრე მაკედონელი ამ ომების განმავლობაში, ვიდრე სინამდვილეში. ყველაზე ხარისხიანი ჯარი სპარსელებს რაც ყავთ არის ამ ეს არის ბერძენი მოქირავნეების, თავის ტყავზე გამოცადეს, რომ ბერძნული ჯარი ბევრად უფრო ორგანიზებული და დისციპლინირებულია და მარტო სახელმწიფო კი არა, აი შიდა სატრაპიულ დაპირისპირებებში ძალიან მოდაშია იმ პერიოდში, ანუ გულისხმობ პელოპონესოსის ომის შემდგომ პერიოდში, მეოთხე საუკუნის პირველ ნახევარში, ასე რომ თქვათ, საკუთარი ბერძნული შენაერთების ყოლა, რომ მარცხდებიან სპარსელები ალექსანდრესთან, იქაც ერთადერთი საჯარისო შენაერთი, რომელიც ორგანიზაციას და დისციპლინას ინარჩუნებს და არ გარბის და უკანიხებს ორგანიზებულად, ესენი არიან ბერძნები. და აი მაგალითად არის ბერძნული მხარე არკადია პელოპონესოსში, სადაც ფაქტიურად დაიცალა, ანუ ეს არკადიელები ზღვაზე არ გადიან, გაჭირვებული მხარეა და დაიცალა, იმიტომ რომ ყველანი წავიდნენ, დიდი ნაწილი მოსახლეობის მიექირავა სპარსელებს. ძალიან დიდი მიგრაცია იყო, ძალიან დიდი გადინება იყო. აქედანაც შანსი, რომ ეს კულტურული დაპირისპირება, ეს კატეგორიული მიუღებლობა ერთმანეთის, ამ ეკონომიკური და პოლიტიკური გაჭირვების ფონზე, რაც საბერძნეთს ჭირს ამ პერიოდში, მეორე პლანზე გადადის, ხო? რაღაცა როცა ძალიან გიჭირს პრინციპების დრო სამწუხაროდ ხშირად ხდება ხოლმე ასე ნაკლებად არის. საბერძნეთს აღარ აქვს ეს პრინციპული დამოკიდებულება სპარსეთის იმპერიის მიმართ, მაგრამ ამას თვლის ფილიპე, იმიტომ რომ ეს სპარსული საფრთხე არის მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოტივი, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ბერძნებთან ურთიერთობის დროს. ფილიპე ძალიან მაგრად იცნობს ბერძნებს და ამიტომ არ მისი მთავარი მიზანი არის, რაც არ უნდა გაძლიერდეს მაკედონია, მისი ძალა მაინც უფრო ნაკლებია, ვიდრე გაერთიანებული ბერძნული პოლისების ძალა. ამიტომ ფილიპე ძალიან კარგად თამაშობს აი ამ შიდა დაპირისპირებებზე ბერძნულ პოლისებს შიგნით.
პირველი მისი ყველაზე კარგი მოკავშირე არის თესალია, ეს არის მხარე მაკედონიასა, ჩრდილოეთ საბერძნეთია, მაკედონიასა და ცენტრალურ საბერძნეთ შორის. და თესალიელები ცხოვრების წესით გვანონ მაკედონელებს უფრო ნაკლებად ჰქონდათ ეს პოლისური კულტურა, დემოკრატიული კულტურა, თვითმართველობის კულტურა, უფრო მიწათმოქმედების მხარეა. ანუ თესალიელები მაგალითად თუ უფრო მაკედონელებისკენ არიან ამ შიდა ბერძნულ დაპირისპირებებში ყოველთვის პრაქტიკულად ვიდრე დანარჩენი ბერძნებისკენ. აი ისე ერთი დეტალიც უნდა აღვნიშნოთ, რომ თესალიელები და მაკედონელები ერთი რაღაცით გვანან სამხედრო კუთხით ერთმანეთს. ორივეს ყავთ ძლიერი ცხენოსანი ჯარი, რომელიც გამოარჩევს მათ ბერძნებისგან, იმიტომ რომ ბერძნები საერთოდ ქვეით ჯარი ყავდათ ხოლმე, ფალანგა იყო ხო მათ ძირითადი უპირატესობა. აი მაკედონელების მთავარი უპირატესობა, მიუხედავად იმისა, რომ მათ გადაიღეს და განავითარეს ძალიან ფალანგა ხო, დააგრძელეს შუბები, გააღრმავეს მწყრივები, რომელიც სხვადასხვა იფიკრატეს რეფორმები გადაიღეს ათენელი მხედართმთავრისა, აი კავალერია ყავდათ ძლიერი და ეს სხვადასხვა ძალიან დიდ უპირატესობას აძლევდა მათ და სხვადასხვა ერთ-ერთი გამსაზრდელი იყო იმისაც, რომ მათ შეძლეს პარსელების დამარცხება გაშლილ ლებზე იმ დიდ სივრცეში, რომელშიც შემდეგ ალექსანდრე ლაშქრობს, იმიტომ რომ იქ კავალერიის გარეშე უკვე ძალიან ძნელი იქნებოდა სპარსელების ძინააღმდეგ მოქმედება და აი ამ უპირატესობამ მათ შორის თესალიურმა კავალერიამ, რომელიც წარმოადგენდა ძირითად ნაწილს ალექსანდრეს კავალერიისა, გარდა თავისი ჰეტაირებისა, რომელიც მას თან ყავდა ხოლმე, ნუ რა თქმა უნდა ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ რეალურად. ჩვენ წინა პოდკასტზე ვისაუბრეთ, რომ ბერნულ სპარსული ომების პირველი მთელი ამბავი ეს არის სიურცის ფლობის ხელოვნება, ხო? ანუ ბერძნები ყოველთვის ახერხებენ იმას, რომ მათთვის კარგად ნაცნობ და მათთვის სასურველ სიურცეში, ანუ ვიწრობებში, სადაც უკვე სპარსელებს არ შეუძლიათ თავისი შეიარაღებული ძალების ყველაზე ძლიერი მხარეების გამოყენება. ალექსანდრეს შემთხვევაში ხდება პირიქით. ალექსანდრე ამარცხებს სპარსეთს მისავე მოედანზე, მისავე წესებით. და კავალერია გადამწყვეტია, კავალერიის გარეშე მარტო ქვეითი ფალანგა ამას ალბათ ვერ შეძლებდა, გამორიცხული არიან. და თესალიელები მარცხენა ფლანგზე განახორნა, ალექსანდრე დგას თავად მარჯვენა ფლანგზე, შენს მიერ ნახსენებ ჰეტაირებთან ერთად, თესალიელები დგანან მარცხენა მხარეს. ხო, რას ვამბობდი წერა, ანუ ფილიპე როგორ იყენებს? ანუ ფილიპე აი ამ სპარსეთის საფრთხეს, ეს არის ერთ-ერთი მთავარი კითხვა არის, რატომ წავიდა ალექსანდრე იქ, სადაც წავიდა? იმიტომ რომ არანაირ არცერთ პოლიტიკურ სტრატეგიულ თუ გეოპოლიტიკურ ლოგიკაში არ ჯდება რასაკეთებს ალექსანდრე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მთავარი ინტრიგა ხოლმე იმისთვის, რომ ალექსანდრე სწორად აღვიქვათ, ხო? ეხლა არ შეიძლება რაღაც 40,000-იანი ჯარით დაესხა თავს ერთ კონტინენტს. რეალურად ალექსანდრე ესეთ რაღაცას აკეთებს. ფილიპე ქმნის სპარსეთის საფრთხეს, იმიტომ რომ ეს არის ფაქტორი, რა ფაქტორითაც ბერძნულ პოლისებში თავისი პოლისებში თავისი პოლიტიკა უნდა გაატაროს. ამიტომაც ის ბერძნების რაღაცა თავის სახელმწიფოში კი არა ერთებს რაღაცა კონფედერაციას ქმნის. ანუ ის არის კონფედერაციის ლიდერი, იმიტომ რომ თვითონ სხვადასხვა წეგა რეფორმები რო ახსენე, თებეში იყო აზდილი ეპამინონდასი, იცნობდა კარგად. და აი მთელი მაკედონიის სამეფოს წინსვლა და პროგრესი ეს არის ფილიპეს პრობერძნული ელინიზაციის პროგრამის წყალობით. ანუ ფილიპი არის რეფორმატორი თან. ესე არის ყო რომ მხოლოდ ერთი დიდი კაცი რაღაცა დაიბადა მაკედონიაში და მაკედონია გახდა ძლიერი. ფილიპე ძალიან კარგი რეფორმატორია და ქმნის საფუძველს მაკედონიის სახელმწიფოს. აი მისი რეფორმების შემდეგ გახდა მხოლოდ შესაძლებელი ის, რომ შექმნას რაღაცა დიდი ბალკანური სახელმწიფო და მეორე უკვე ბერძნებს შეავიწროვოს. და ბერძნებს რომ ავიწროვებს და გადამწყვეტ ბრძოლასაც უგებს ქმნის კონფედერაციას, იმიტომ რომ იცნობს რომ ბერძენი ყველაფერს დათმობს, მაგრამ არ დათმობს თავის შიდა პოლისურ პოლიტიკურ დამოუკიდებლობას. აი დამოუკიდებლობასაც არა, პოლიტიკურ აქტივობას, ხო? ბერძენს აქვს სისხლში რომ ის უნდა იყოს თვითმართველი, მართლობაში მონაწილეობის მიღების უფლება ქონდეს. ამიტომ ის შეიძლება საქმეებში ნაკლებად ერთვება, უფრო ცდილობს რომ პოლისებს შიგნით ყავდეს თავისი მხარდამჭერები და სპარსული საფრთხე არის მისი ჩანაფიქრით ის საფრთხე, რომელმაც ეს მაკედონურ ბერძნული ერთობა უნდა გაამყაროს. ანუ გარეშე მტერი ყავს, მოდი ახლა გავერთიანეთ, იმიტომ რომ დიდი გარეშე მტერი ყავს. რეალურად ეს უფრო პროპაგანდისტული ნაბიჯია ვიდრე რეალობა, იმიტომ რომ სპარსეთი არაპირებს ძალიან ბევრი წელია უკვე, 100 წელზე მეტია გადმოსვლას აკეთა მხარეს, ხო? ანუ საბერძნეთის და მაკედონიის მხარეს. მაგრამ ფილიპე ამას მაინც სულ ხას უსვამს, რომ ეს ბერძნულ-მაკედონური ერთობა საერთო გარეშე მტრის მოტივით შედგა.
მტრის ხატის შექმნა რა ფაქტობრივად, რაც კორინთოს კონგრესზე კარგად წარმოჩინდა განსაკუთრებით, ხო, როცა ფილიპემ შეკრება ეს თავისივე გავლენის ქვეშ ყოფი ბერძნები და მოკლედ იქ თავარ მიზნად დასახა თითქოს, რომ აი სპარსეთის წინააღმდე უნდა ილაშქრონ და იქ აირჩიეს ფილიპე თითქოს ამ ყველა ბერძნული ძალის. ხო, უბრალოდ ყველაზე აი ყველაზე ფართო ოცნებებში რომ გავხედოთ რა შეეძლო ფილიპეს, ეს იყო სირიაზია, ანუ სირიაზიის ბერძნული სანაპირო, რომელიც არის ამ ბერძნულ სპარსულ განხეთქილებაში, ესე ტერიტორიული განხეთქილება რა არის, ეს არის სირიაზიის ბერძნული სანაპირო, ხო, სადაც სანამ ათენი და სპარტა გახდებოდნენ ბერძნული სამყაროს ლიდერები, აი ეს სირიაზიის პოლისები იყო საბერძნეთის ბერძნული სამყაროს კულტურული და პოლიტიკური ცენტრი. სხვადასხვის ჩვენთანაც ქართულ საქართველოს დასავლეთ საქართველოსში შავი ზღვის ნაპირზე დაარსებული ბერძნული პოლისებიც სირიაზიელი ბერძნების მიერ დაარსებული არის. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ძალა იყო იქ მილეტოსია, ჰარი კარდასოსია, მნიშვნელოვანი პოლისებია. ეს არის მათ შორის გამყოფი, ანუ ყველაზე უფრო თამამ ოცნებაშიც ფილიპეს შეიძლება ეოცნება, რომ სპარსეთის იმპერია შეევიწროვებინა სირიაზიაში. ანუ ალექსანდრე რასაც აკეთებს, ისევ და გავიმეორებ, რომ არანაირ პოლიტიკურ ლოგიკაში არ ჯდება. აი ისიც არავინ იცის და არ ვარ დარწმუნებული, რომ როცა ის გადადის სპარსეთის იმპერიის ტერიტორიაზე, როცა იჭრება, მას ბოლომდე ჰქონდა წარმოდგენილი მასშტაბი იმისა, ის რას გააკეთებდა. თუ დავხედავთ რუკას, ძალიან ადვილად იგოგილი გუგლება და ბევრმა ალბათ ვიჩით სკოლის სახელმძღვანელოშიც არის, საითკენ მიდის ალექსანდრე? ალექსანდრე პირველ რიგში არ მიდის სპარსეთის იმპერიის ცენტრისკენ. ყველაზე მარტივი გზა არის, რომ ესეთი არმენიის გავლით, ანუ ჩვენს მეზობლად რო გაევლო და ეკბატანიდან, ანუ ჩრდილო დასავლეთის გზით შესულიყო სპარსეთში. ალექსანდრე მიდის, არ მიდის ესე, არაკეთებს ამას, ის მიუყვება ზღვის სანაპიროს. იმიტომ რომ მისთვის სტრატეგიული პირველ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი არის ზღვის სანაპიროს კონტროლი. ალექსანდრეს არ ყავს ფლოტი. შესაბამისად და ის ძალიან უფრთხილს წეგან მემნონ როდოსელი რო ახსენე, აი ამ პროსელების, როდოსელების, ფინიკიელების ფლოტს, ანუ სპარსელებსაც. ო, რომელი სპარსელებსაც მორჩილებიან. ხო, ისე საერთესო არის, ისიც აღსანიშნავია, რომ ფილიპე მაკედონელს სანამ ალექსანდრე დაიწყებდა ლაშქრობას, უკვე გაგზავნილი ყავდა თავისი ნაწილები სირიაზიაში, მათ შორის არმენიონი უკვე იქ იყო, გადასული იყო სირიაზიაში და ელოდებოდა, რომ დაწყებულიყო დიდი ლაშქრობა და შემდეგ გაერთიანდებოდა ეს ჯარები. და კიდევ ერთი დეტალი, რომელიც აი ჩვენ არ გვიხსენებია, მაგრამ მანამდე მოხდა, სირიაზიაში ბერძნების ლაშქრობა ალექსანდრეს ლაშქრობამდე ხდება. ეს არის სპარტის მეფეს აგესილაოსის ლაშქრობა, რომელმაც 5000 კაცი გადასხა და სირიაზიაში სერიოზულ წარმატებებს მიაღწია, რამდენჯერმე დაამარცხა იქ ადგილ ბრიუ სატრაპები, რაც პარტის მასშტაბებისთვის და მისი არმიის რიცხოვნობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა იყო და გარკვეულწილად აჩვენა ის, რომ ბერძნებს შეეძლოთ მის მოწი, ანუ სპარსეთის ტერიტორიაზე ეწარმოებინათ ომი და ამაში წარმატებისთვის მიეღწიათ. და სავარაუდო არის, რომ ეს გამოცდილება გარკვეულწილად შემდეგ მაკედონელებმაც გამოიყენეს, ამ აგესილაოსის გამოცდილება, რომელმაც მანამდე ჩაატარა. ხო, ისე რა, ალექსანდრე ა თვითონ ძალიან ისეთი ამოვარდნილი ფიგურა კონტექსტიდან. იმიტომ რომ რაღაც ეს კაცი არის მეოცნებე, ესე ვიტყვი. ეს კაცი არის ილიადაზე გაზრდილი და ხა შეიძლება იმასაც გაეცინოს, მაგრამ მართლა აქილევსობა უნდა, მართლა უნდა რომ ისტორიას მისი სახელი დააჩნეს. ამიტომ აი ეს ერთ-ერთი ისეთი ძალიან სადისკუსიო თემაა ხოლმე, რომ რა იყო მისი თავდაპირველი მიზანი. ეს იყო სირიაზია და ზღვის სანაპირო, თუ ეს იყო მისი ოცნება, რომ რაღაცა იმდენად დიდი და ისტორიული და მასშტაბური შეექმნა, რომ ის დარჩებოდა, მოიხვეჭდა ისტორიულ უკვდავებას და თავიდანვე ოცნებობდა. რეალურად ხო მითხარებოდი? ხო, ისე რა არის, ცოტა რთული საერთოდ ალექსანდრე მაკედონელის შესახებ მასალები, თითქმის ყველაფერი რაც ჩვენამდე მოღწეული არის, რამდენიმე საუკუნის შემდეგ არის უმეტესობა დაწერილი, უბრალოდ ეყდნობა ალექსანდრეს დროინდელ წყაროებს. ანუ უშუალოდ ალექსანდრეს დროინდელი წყაროები ფაქტობრივად არ აქვს ჩვენ შემორჩენილი. აი უშუალო ორიგინალები იმ ყველაფრისა, რაც მის დროს დაიწერა, მისი
მემატიანეებისა, უბრალოდ შემდგომში გადაწერეს, გამოიყენეს სხვა ავტორებმა და იმის განა გვაქვს მოწოდებული. მაგალითად, ხა ჩვენ ვახსენოთ აქ ვისაც დაინტერესებს, შეუძლია წაიკითხოს ეს წყაროები. აი ეს არის ფლავიუს არიანეს, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ფლავიუს არიანე ამ შემთხვევაში, მეორე საუკუნის ავტორი, რომელიც კაპადოკიის პრეფექტი იყო, მას აქვს დაწერილი ანაბასის ალექსანდრი, ეყრდნობა პტოლემაიოს, არისტობულეს და ნიარქოს და აქვს ასევე დაწერილი არიანეს ინდიკაქვია ასეთი თხზულება, რომელშიც ნიარქოსის მოგზაურობა აღწერილი დინარე ინდიდან სპარსეთის ყურემდე. ეს ძალიან საინტერესო მომენტი არის, როცა ალექსანდრე კიდევ აპირებს შეისწავლოს სანაპირო ზოლი იქ მხარესაც სპარსეთის ყურე ინდოეთის ოკეანე და კიდევ გააფართოვოს სიტკენ თავის თვალსაწიერი. მეორე პლუტარქე, რა თქმა უნდა, პარალელური ბიოგრაფიები მორალიებშიც არის ასევე ნახსენები, ეყრდნობა არისტობულესა და კლეიტარქოს და იყენებს ცოტა შორის მოქანდაკე ლისიპოსის ცნობებს, რათა უფრო დეტალურად აღწეროს ალექსანდრეს ფიზიკური მონაცემები. დიოდორე სიცილიელი, ძველთა რიცხვის პირველ საუკუნეში, რომელსაც ბიბლიოთეკა ისტორიკა ასეთი თხზულებაა, რომელშიც ყველაფერი გაერთიანებულია მისი თხზულებები, ეყრდნობა კლეიტარქოს და იერონიმუს კარდიელს და არის შემორჩენილი ბერძნულ წყაროებს შორის უძველესი ალექსანდრეს შესახებ. კვინტუს კურციუს რუფუსი, რომაელი ავტორი პირველი საუკუნის, რომელსაც ისტორიე ალექსანდრე მაგნი აქვს დაწერილი, ეყრდნობა კლეიტარქოს და სავარაუდოდ პტოლემაიოს და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წყარო ალექსანდრეზე და იუსტინე არის კიდევ ასეთი გვიან რომაელი ავტორი, მე-3-4 საუკუნეების სავარაუდოდ, რომელსაც დაწერილი აქვს პომპეუს ტროგუსის ისტორიის შემოკლებული ვერსია, იმიტომ რომ პომპეუს ტროგუსის ისტორია არ აქვს შემორჩენილი, არა და დაწერილი ჰქონდა მას ძალიან ცლად ალექსანდრეს შესახებ არ შემოგჩა, მაგრამ იუსტინემ შემოგვიტოვა მისი რაღაცა ესეთი ბრიფ შემოკლებული ვერსია. მოკლედ აი ეს არის ძირითადი წყაროები, რასაც ვეყნობთ ჩვენ ალექსანდრე მაკედონელის ისტორიის შესასწავლად და ამას დამატებული, რა თქმა უნდა, ირიბი წყაროები, რომელიც უშუალოდ ალექსანდრეს ლაშქრობებს არ ეხება, მაგრამ იქ ახლო-მახლო თემებს ეხება და ალექსანდრეს წერილებიც არსებობს, სხვადასხვა ქალაქებისადმი და პიროვნებებისადმი გაგზავნილი, რომელიც ორიგინალები, რა თქმა უნდა, ეხლა ხელთ არ აქვს, მაგრამ არის გადაწერილი ვერსიები მისი შემორჩენილი, ასევე ესეც გამოიყენება წყაროებად. მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი აქედან ჩვენ რასაც დღეს საუბრობთ უმეტესწილად, მაინც ვეყნობთ ალბათ ფლავიუს არიანეს, რომლის თხზულება ალბათ ყველაზე შევსებულია ასე თუ ისე და ყველაზე მწყობრი ალექსანდრეს შესახებ. მოკლედ აი ამის ჩართვა მიდოდა, იმიტომ რომ ხშირად გვეუბნებიან ხოლმე, რომ იქნება ახსენოთ ლიტერატურა ან წყაროები ან შემდეგ რა შეიძლება ამ თემაზე ინახოს, როცა რამეზე საუბრობთ. მადლობა ნიკა და სამწუხაროდ შეაფასე რა წყაროები გვაქვს. ყველა შემთხვევაში, ხო, თან ძალიან მნიშვნელოვანი რა არის, რომ ეს პოსტფაქტუმ ალექსანდრეს ზე შექმნილ ლიტერატურაში და ისტორიოგრაფიაში სხვანაირად აღიქმება უკვე ალექსანდრე, ხო? ანუ ალექსანდრე მისი ლაშქრობის დასაწყისში რას ფიქრობდა და ვინ იყო ზოგადად აი სოფლიო რუკაზე და როგორ მოქმედებდა, ეს არის ერთი ამბავი. და როცა ალექსანდრეს შესახებ ისტორიას წერენ, ეს არის უკვე აბსოლუტური ინსპირაციის წყარო მთელი ანტიკური სამყაროსთვის. ეს არის ადამიანი, რომელიც მიაღწია რაღაც შეუძლებას, ანუ ადამიანური საზღვარი ადამიანური საზღვრები გადალახა, გეოგრაფიული საზღვრებიც გადალახა. ანუ ყველა ალექსანდრე არის საზღვრების გადალახვის სიმბოლო, ხო? ეს არის ადამიანი, რომელიც ერთ ეპოქას ასრულებს და იწყებს მეორე ეპოქას. სივრცული თვალსაზრისითაც ხა ბერძნებისთვის სპარსეთის იმპერია ნაცნობი და ცნობილი იყო აი ყველაზე მეტი შავი ზღვის აუზშის. თან ესეთი ამბავია, რომ მათთვის აი რატო არის კავკასიონი, ხო, რაღაც პრომეთეს რატო მიაჯაჭვებენ კავკასიონზე, იმიტომ რომ კავკასიონი ეს არის მათთვის ბერძნული სამყაროს მიჯნა, სამყაროს ბოლოს რომ თა არის, აი ესე აღიქოვენ. და ძალიან საინტერესოა, როცა ბერძნებმა ჩააღწიეს ინდოეთამდე, ჰიმალაები ნახეს, ბერძნულ წყაროებში ჩნდება, რომ კავკასიონი იქაც არის. ბერძნები მიიჩნევდნენ ჰინდუკუშის ქედს, უწოდებდნენ ხოლმე ზოგჯერ კავკასიას ასევე, იმიტომ რომ ინდოეთსკენ ყველაზე უკიდურესი წერტილი, სადაც მათ მიაღწიეს ფაქტობრივად, იყო ეს ჰინდუკუშის ქედი, ხო, მთათა სისტემა. და აქ იყო ალექსანდრემ დააარსა ქალაქი ალექსანდრია კავკასიაში, ასე ეწოდება მას თანამედროვე რუკებზე. სამყაროს ბოლო იყო მათთვის შავი ზღვის რეგიონი, ხო? რაღაც აი არქაიკის ეპოქაში ჯერ კიდე სადაც მაქსიმუმი შეიძლება მოსულიყვნენ, ეს იყო ჩვენი რეგიონი. ანუ აქ თავდება დაახლოებით ბერძნებისთვის მათთვის ნაცნობი ცივილიზაცია, სივრცე. ან ამ ხელამ თათა სისტემას ნანახი არ ქონდათ მათ სხვაგან არსად. ეს იყო ყველაზე დიდი, ხო, რაღაცა, რომელიც იქითაც ვეღარ წარმოგიდგენდი, რომ კიდე რაღაცა იყო იმ ხელამთები იყო, ხა, ბერძენის წარმოდგენისთვის, ხო, რომელსაც ესეთი ნანახი არაფერი არ ქონდა მანამდე.
კი, ნამდვილად. ალექსანდრე არის აბსოლუტურად, ანუ იმ დროინდელ სამყაროს აფართოებს, სივრცულად აფართოებს, ხო? ანუ ეს იმ დროინდელი სამყარო ალბათ რაღაცა ორჯერ კიდე გაზარდა, ჩავიდა ინდოეთამდე. ეს ელინისტური კულტურა და ელინისტური სამყარო, რაც ალექსანდრეს ლაშქრობის შემდეგ იწყება, ეს არის აი ამ სივრცეების და საზღვრების, სივრცეების გაფართოების და საზღვრების დაშლის კულტურაც. ალექსანდრე ბერძნულ სპარსული კულტურა ჩაიტანა ინდოეთამდე. თან მთელი მისი ლაშქრობა ეს არ არის რაღაცა სტანდარტული კლასიკური, ახლა ჩვენ გვისაუბრია რომის იმპერიაზე, ხო? როცა სისტემატიზირებული დაპყრობითი ექსპანსიური იმპერიალისტური პოლიტიკა. ეს არის ერთი დიდი მარში. ალექსანდრე მიდის თავის ჯართან ერთად და გზაში ამარცხებს, იღებს ყველაფერს. ანუ მთელი მისი მოვაწეობა და ცხოვრება რაც ვიცი, ეს არის ერთი დიდი სამხედრო მარშის პირობებში. რეალურად ჩვენ მის პოლიტიკურ ხედვებზე ძალიან მაინტერესებს ხოლმე რომ არ მომკვდარ იყო ისე მალე რომ როგორც მომკვდა რა მოხდებოდა იმიტომ რომ არაფერი ჩვენ მის პოლიტიკურ ხედვებზე რაღაც ეკონომიკურ ხედვაზე მithumetes რას აპირებდა არაფერი ვიცით საერთოდ ერთ დავამატებდი კიდევ კავკასიის ალექსანდრიაზე რომელიც ძალიან მოახსენე ჩვენთვის სხვა შორის კარგად ნაცნობი ადგილი არის ეს კავკასიის ალექსანდრია. იმიტომ რომ ეს ქალაქი დღევანდელი ბაგრამია, სადაც ავღანეთში ბაზა იყო მოკავშირეებისა, ხო, სადაც ჩადიოდნენ ქართველი ისინი. კი, ნამდვილად. და საინტერესოა რომ იმ ადგილს ერქვა ზუსტად ალექსანდრია კავკასიაში, ასე ეწოდებოდა ალექსანდრე მაკედონელის დაარსებულ ამ ქალაქს. ისე მე ერთი ბაზეც ყურადღება ახლა ჩვენ არ გავამახვილეთ, მაგრამ პრინციპში ძნელიც არის ასეთ პოდკასტში ამას თავი მოუყარო. ეს არის ალექსანდრეს პიროვნება, მისი ახალგაზრდობა და შემდეგ, რომელიც უამრავი ლეგენდით და მითით და იმით არის შევსებული, ხო? იქ ძალიან საინტერესო ამბებია, იგივე ალექსანდრე და ბუცეფალის ამბავი, ხო? ცხენისა, რომელიც მუდამ თან ახლდა და ზოგადად აი თითქოს ალექსანდრეს მაკედონელისა და ამ თავისი ცხენის ბუცეფალის ურთიერთობა არის რაღაცა საფუძველი გახდა რომ შემდგომში ყველა დიდ მხედართ თავარს ყოველთვის ყავდა ხოლმე რაღაც გამორჩეული ცხენი რაღაცით ან ყოველ ძემე ხოლმე სახელს თუ რა ერქვა იმის ცხენს ამ მხედართ თავის ცხენს იმიტომ რომ ცხენი და მხედართ თავი ერთმანეთის რაღაცა მეგობრები არიან ხოლმე თითქოს ყოველთვის თავარი პარტნიორი ამ ლაშქრობებში და დაპყრობით ომებში და რომელზეც არის სამხედრებული სარდალი ასევე კიდე ალექსანდრეს ბიოგრაფიიდან საინტერესო დეტალია თუნდაც ისიც თუ რას უკავშირებდა თვითონ თავის იმას წარმომავლობას იმიტომ რომ ეს დინასტიაც აი შენ თქვი რომ არქილევსობა უნდოდა ხო ალექსანდრე მაკედონელს და ყოველთვის თან ჰქონდა ილიადა და ოდისეა და კითხულობდა ამ ტექსტებს და ასე შემდეგ თვითონ მაკედონურ დინასტიასაც როგორც მახსოვს ჰქონდა გარკვეული მითოლოგიური საფუძველი ხო ჰერაკლეს შთამომავლობა თითულებდნენ როგორც კი არგიადების დინასტია კი ბატონო ეს ალექსანდრე მაკედონელის ხო საგვარეულო მიიჩნეოდა სწორედ ამ ერაკლეს შთამომავლებად. შესაბამისად ჰქონდა გარკვეული საფუძველი და ზოგადად ყველა ამ სამეფო დინასტიებს განსხვავებით ბერძნებისგან, სადაც მეფეები მართალია იგივე სპარტასაც ყავდა, ეს ევრიპონტიდებისა და აგიადების დინასტია, მაგრამ იქ მეფე სხვა დატვირთვა ჰქონდა, უფრო იყო რაღაცა მხედართმთავარი, რომელიც სპარტის საბჭოს მითითებით მოქმედებდა ასე თუ ისე და აი რადგან მაკედონიაში ასე თუ ისე იყო უფრო აღმოსავლური ტიპის მონარქი ამ შემთხვევაში მეფე ხო აბსოლუტური ძალაუფლებით ფაქტობრივად იმიტომ რომ ფილიპე ნამდვილად იყო ასეთი მონარქი და იგივე ალექსანდრე ამ შემთხვევაში რომელიც შემდგომში ხდება სპარსეთის იმპერიის მართველი და საერთოდ მართლა ახალ ეტაპზე გადადის ხო ბერძნულ ელინისტური და აღმოსავლური კულტურების შერწყმა იმ თვალსაზრისით რომ მონარქის თემა ამ შემთხვევაში აღმოსავლური მონარქი რომელიც ნახევრად ღმერთი არის ფაქტობრივად ხო თავის სახელმწიფოში რაღაცნაირად დასავლურ ცივილიზაციაშიც ფეხს იკიდებს. შესაბამისად არ არის გასაკვირი ალექსანდრესთან თავის წარმომავლობა დაკავშირება ბევრ რაღაცასთან დაწყებული ზევსის შვილობით, ჰერაკლეს შთამომავლობით, შემდგომში ეგვიპტეში ლაშქრობის დროს ხო მან ასევე მიიღო ამონრას შვილის სტატუსი, იმიტომ რომ რაღაცნაირად თქოს ეს ამონრა და ზევსი რაღაც ერთ კონტექსტში თავსდება, იმიტომ რომ ორივე არის ღმერთების მეფე ამ შემთხვევაში, ხო, ლიდერი მართველი. ასევე აღმოსავლეთში უამრავი მითია გავრცელებული ალექსანდრეზე, თუნდაც ის რომ რქებით გამოსახავდნენ, რქიანს ეძახდნენ ხოლმე აღმოსავლეთში თავისი მუზარადის წყალობით, რომელიც ალექსანდრეს ეხურა, სავარაუდოდ ამას უკავშირდება. ასევე სახელი მისი, რომელიც აღმოსავლეთში ლეგენდად დამკვიდრდა, ისკანდერის სახით და
დღესაც და შემდგომშივით ყოველთვის გამოიყენება ეს სახელი და რაღაცნაირად დაილექა ალექსანდრეს სახელი სწორედ აღმოსავლეთ ჯამსა ამ ფორმით, ისკანდერის ფორმით. და რაც თავარია ინდოეთის თემა, იმიტომ რომ ინდოეთი მიუხედავად იმისა, რომ ბერძნებისთვის რაღაცა ძალიან შორეული და უცხო იყო მითოლოგიურ მასში, ან ზოგადად ბერძნულ მითოლოგიაში იკვეთება, ხო, ინდოეთის თემა რაღაცა ძალიან შორეული, რაღაც ძალიან ზღაპრული, რა, სადაც სადაშორის მგონი ჰერაკლემ ჩააღწია ერთადერთმა, ხო, ბერძენი იონისე იწખებს მაგალითად ინდოეთიდან ღვინის კულტის, ეს არის ასევე სამყაროს მიჯნა, ანუ ადამიანური განზომილების, ადამიანური სამყაროს მიჯნა, ეს არის ინდოეთში. Da, ასევე ჰერაკლეც მე მგონი ერთ-ერთი იყო ამ დიდ გმირებს შორის, რომელიც ინდოეთამდე მიაღწია რა თვითონ. შესაბამისად, ამ ყველაფრის გამეორება ალექსანდრესთვის არის ოცნება, მაგრამ იცი რა, ალექსანდრე უბრალოდ მეოცნები არ არის, ხო, ესეც უნდა ვთქვა აოცნებლად, იმიტომ რომ ალექსანდრე ამ ოცნებას ახორციელებს კიდევაც ყველაფერს და თან ახორციელებს ძალიან მაღალი ხარისხით ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მისი სამხედრო კამპანიები არის აბსოლუტურად შესანიშნავი. აი, არსებობს ასეთი ციგნი, ალექსანდრე მაკედონელის არმიის ლოგისტიკა, და ძალიან ძალიან საინტერესო ციგნი არის ეს ციგნი, რადგან ეს რატო ახსენე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ ლაშქრობებს რაც ალექსანდრემ ჩაატარა, არ ვიცი, ძალიან ბევრი დიდი მხედართავარი თანამედროვეობაში და უფრო ადრეულ პერიოდებშიც ძალიან გაუჭირდებოდა ამის გაკეთება, იმიტომ რომ მან შეძლო არმიის წაყვანა ანტიკურ ხანაში თანამედროვე საბერძნეთის ტერიტორიიდან, გაიარა მცირე აზია, ჩაიყვანა ეგვიპტეში, წაიყვანა მესოპოტამიაში, გადავიდა შუა აზიაში, იქიდან ინდოეთამდე და შემდეგ უამბრუნდება ბაბილონში. ეს არის სასწაული მარშრუტია უბრალოდ და ამას ვერ მოახერხებდა ვერავინ ასეთი დიდი მხედართავრის გარდა, როგორც იყო ალექსანდრე. ამ შემთხვევაში ის არმიას, მან იცის როგორ მოამარაგოს არმია, როგორ გაწვნას, როგორ მოტივაცია როგორ მისცეს იმისა, რომ მათ გააგრძელონ მგზავრობა, მხოლოდ ბოლოს უკვე მართლა უცა სამყაროს კიდეზე მივიდა, ანტიკური სამყაროს, ხო, ინდოეთში, მხოლოდ მაშინ მოხდება, რომ ის არმია უკვე ფაქტობრივად უარს განაცხადებს ომის გაგრძელებაზე და ნელა მერე ალექსანდრე უკან ბრუნდება ბაბილონში. ამავე დროს, აი, ჩვენ ხძა ძალიან ნინათ ვრცელი თემაა, რომ აი უკვე აღარ ვიცი ხომ რომელი ეცე. და უბრალოდ აი ძალიან მნიშვნელოვან რაღაცაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება, ეს არის სინთეზი ცივილიზაციების და რომელიც სურვილი ჰქონდა ალექსანდრე მაკედონელს თვითონ. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ნაბიჯებს დგამს ის სპარსეთში, მას შემდეგ რაც ის გამოიმარჯვებს ამ გრანიკოსის, ისოსის, გავგამელას ბრძოლებში, დაამარცხებს დარიოს, მერე დარიოსი იღუპება და აი ამ შემდეგ ფაქტობრივად ალექსანდრე ხდება ამ სპარსეთის იმპერიის მართველი, ის ცდილობს რაღაცნაირ სინთეზის შექმნას მაკედონურ, ბერძნულ, სპარსული ამ შემთხვევაში, რითაც მაგალითად ამას რასაც საფუძველი ჩაუყრის თუნდაც ქორწინებებით სპარსელებსა და ბერძნებს შორის, ბერძენ მაკედონელებს შორის და ასევე 10000 სპარსელი ხმაწვილის აყვანას მაკედონურ ჯარში, რათა გაწვთნან ისინი, მოამზადონ როგორც მაკედონელი მეომრები და შემდეგ გამოიყენოს ის შემდგომ ლაშქრობებში. ანუ ალექსანდრე ქმნის რაღაც ინტერნაციონალურ საზოგადოებას თითქოს, რომელსაც თვითონ ალექსანდრეს ჯერა, რომ შესაძლებელია ამის გაკეთება. აი ფაქტობრივად ეს არის ადამიანი თითქოს, რომელსაც წარმოუდგენელი სიტყვა არ არსებობს. ანუ მას გონია, რომ ყველაფერს გააკეთებს აბსოლუტურად, აი მისთვის შეზღუდვა არ არის. ხა პრინციპში ამის ახსნა ცოტა რთულია, მართლა იმდენად ლეგენდარული ფიგურაა, ამიტომაც არის ხოლმე, რომ აი ყველა ვინც კი ალექსანდრეს შემდეგ მოვაწეობდა, კიდე ბერძენი, რომაელი იქნებოდა თუ შუა საუკუნეების მოღვაწე იყო ევროპელი თუ ასე შემდეგ, და მათ შორის სხვადასხვა ქართველი მეფეებიც კი, მათ შორის დავით აღმაშენებელიც, თუ უნდათ რომ შეაქონდა, თუ უნდათ რომ რაღაცა განსაკუთრებულად აღნიშნო მისი დამსახურება, მაინც შედარებული არის ხომ ყოველთვის ალექსანდრე მაკედონელთან. იმდენად დიდი და იმდენად ლეგენდარულ ფიგურად არის ის გადაქცეული. აი საინტერესო არის უბრალოდ ისიც, რომ რანაირად მოხდა ერთ ადამიანში ამ ყველაფრის ესე თავმოყრა, რომ ასეთი წარმატებით შეძლო ამხელა მანძილის დაფარვა, ამხელა იმპერიის შექმნა. აი თითქოს რო კითხულობ ამ ყველაფერს, აი რაღაცნაირად, აი რაც უფრო ღრმად გარკვეული ხდება ისტორიაში, განსაკუთრებით აი ბერძნულ მაკედონური სპარსეთის და ასე შემდეგ, უფრო უცნაურად და უფრო რაღაცნაირად თქო წარმოუდგენლად გეჩვენება ის, რაც მან შეძლო და აი ძალიან რთულია ხოლმე ამ ყველაფრის მართლა დადგენა. ეს სადა სხვადასხვაშორის დონალდ ენგელსმა ასეთმა ავტორმა, როგორც გითხარით ციკში ალექსანდრეს, ალექსანდრეს არმიის ლოგისტიკა, და მე გირჩევთ, ვისაც გაინტერესებთ ეს თემა ამ ციკლის საკითხავს, ეს ინგლისურ ენაზე არის და საკუთ
მარტო თარგმნი არ არის, მაგრამ ინგლისურ ენაზე გვაქვს. ძალიან საინტერესო ნაშრომია და თქვენ ნახავთ, ნახავთ ამ წიგში თუ როგორ წარმოგვიდგენიათ ალექსანდრე, რამდენად დიდ ხედავთავრობა წარმოგვიდგენიათ, ამ წიგნის მერე კიდევ უფრო დაფიქრდებით თუ რამდენად გენიალური ფიგურა იყო ის, იმიტომ რომ მართლა წარმოუდგენელი შეძლო ჩემი აზრით მან. ამიტომ ნუდი ხა სამხედრო კუთხეზე ამ შემთხვევაში აღარ მინდა გავაგრძელო ძალიან ბევრი საუბარი. პირდაპირ გადავიდეთ ერთ ძალიან საინტერესო საკითხზე, ძალიან რო გაგვეწერო, გაგვეწეროს პოდკასტი. ეს არის ელინისტური სამყარო, რომელზეც მე უკვე ვთქვი, რომ ალექსანდრე სტილობს შექმნას რაღაცა სიმბიოზი, ხო, ბერძნულ-მაკედონური და სპარსული ცივილიზაციისა ერთად. მის დროს ეს ყველაფერი ვერ მოესწრება, თუმცა აქვს მას მცდელობა, იმიტომ რომ ახალგაზრდა გარდაიცვლება და ძალიან საინტერესო გარემოებები არის სხვადასხვა ხაკაც. სხვადასხვა ქართულ ენაზეც არის გამოცემული ერთი საინტერესო წიგნი ალექსანდრე მაკედონელის სიკვდილზე, პოლ დოჰერტის, მე მგონი, ხო, ალექსანდრე ღმერთის სიკვდილი, მე მგონი ასე ქვია, როგორც მახსოვს. ეს ძალიან რთული საკითხია, ხან ყოღოს მიაწერენ, ხან მალარიას, ხან ღვინით მოწამვლას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხან ვისაბრალებენ, ხან ხან პტოლემაიოს აბრალებენ და მოკლედ ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში ალექსანდრეს იმპერია მისის ნაადრევი სიკვდილის შემდეგ, 30 წელს გადაცილებული, ხო, ჯერ ახალგაზრდაა, 33-ის ვერ გახდა, 33-ის იყო და აი წარმოიდგინე ასეთ ასაკში დაპყრობილი აქვს იმდროინდელი მსოფლიო და სიკვდილსაც ასწრებს, ანუ ყველაფერი მოასწრო ფაქტობრივად ამ თავის სიცოცხლის მანძილზე ალექსანდრემ. გახდა მეფე, გახდა ნახევრად ღმერთი, გახდა აფხელა იმპერიის მმართველი და მსოფლიოს მბრძანებელი და გარდაიცვლება ალექსანდრე და უცებ ეს ყველაფერი იწყება, რაღაცა ხუხულასავი დაშლას იწყებს, მაგრამ ამავე დროს, აი ხშირად ამობიხო, რომ ალექსანდრე მოკვდა და მისი იმპერია მაშინვე დაიშალა, მაგრამ მე არ მიმაჩნია სწორად ეს გამონათქვამ, იმიტომ რომ შეიძლება იმპერია როგორც რაღაც ერთიანი სივრცე დაიშალა, მაგრამ ელინისტური სამყარო რამდენი ხანი არსებობს, ხო, ალექსანდრეს შემოქმედება ფაქტობრივად ეს ელინისტური სამყარო. აი ამაზე ვისაუბროთ ჩვენს. რა არის ელინისტური სამყარო? რამდენიმე საინტერესო რაღაცა შეეხენიკა იქ, აი ამონ რა ახსენე და მაგ ეპიზოდში ჩანს, რომ ალექსანდრე საკმაოდ მოქნილია, რომ განსხვავებული კულტურა მიიღოს. აი ეგვიპტესი ლაშქრობის მომენტში, როცა ის რაღაც აცხადებს, რომ ამონ რა შვილია, ეს არის ამას აკეთებს შეგნებულად, ეს არის კონტრასტი სპარსელების მართლობასთან შედარებით. ანუ ეგვიპტე არის ალბათ ერთადერთი რეგიონი, სადაც სპარსელები ძალიან არ უყვართ. და კამბისესმა შუბი ესროლა ეგვიპტელების ხმებს. ანუ სპარსელები დალექილი არიან მათ რაღაც რელიგიურ შეურაცხყოფასთან და ჯერ მაშინ ალექსანდრე არ ფლობს მთლიანად სპარსეთის იმპერიას, მაგრამ უკვე ჩანს მისი ხასიათის ეს თვისება, რომ ადგილობრივ კულტურას პატივის ცეს, ნუ გამოხატოს მაინც ყოველ შემთხვევაში და რაღაცნაირად ადაპტირდეს. აი ეს არის პირველი შტრიხი, როცა რაც უკვე შემდგომ როცა დაასრულებს ამ დაპყრობას, ხდება კიდეც ელინისტური კულტურის საფუძველი. და წყაროები ახსენე კიდე, ძალიან საინტერესო, რომ აი აღმოსავლურ წყაროებში ალექსანდრე არ არის ხოლმე ხანდახან დადებითად ნახსენები, იქ არის ესე დამყრობელი დაუმაძღარი გამარჯვებებით. და რომაულ წყაროებში, ზოგადად ხატრულ ლიტერატურაში, პოეზიაში არის იქ, რომ რამდენიმე ავტორთან ხა ეს გაგვიგრძელდება ამაზე საუბარი, მაგრამ ერთი მხრივ ეს ალექსანდრე არის, რომელმაც ადამიანი, რომელმაც მიუღწეველი შეუძლებელი შეძლო მიუღწევოს მიაღწია, მაგრამ რიგ შემთხვევებში, მაგრამ თუმცა იშვიათ შემთხვევებში ალექსანდრე არის რაღაცა იმ ნეგატიურად ან გაუმადგურების სიმბოლო. რაც შეეხება ხა ელინისტურ კულტურას, ხა სწორად თქვი უკვე და ხა მე აღარ გავიმეორებ მისი ამ სტრატეგიის შესახებ, ის არ ბრუნდება სახლში, ხო, ის არ ბრუნდება მაკედონიაში, არ ბრუნდება საბერძნეთში, იმპერიის ცენტრად მოიაზრებს ბაბილონს, ბრუნდება სუსაში, პრინციპში აი ამ გეოგრაფიულადაც ეს ცენტრია. ანუ რეალურად მას სპარსეთის იმპერია გადაიბარა, ხო, ხა რაც არ უნდა დიდ ბრძოლებში მოეგო და მოიგო ძალიან დიდი ბრძოლები ისოსი და გავგამელა და რაც არ უნდა ლეგენდარული და გენიალური ყოფილიყო, აი ამ კამპანიამ აჩვენა რა, ამ კამპანიამ აჩვენა სპარსეთის იმპერიის შიგნით ძალიან მაღალი ულპობის რეჟიმი, ხო, ხა სპარსეთის იმპერია მისი რესურსებიდან გამომდინარე რომ ყოფილიყო ოდნავ მაინც მოწოდების სიმაღლეზე, შეუძლებელია რომ 55000-იან არმიასთან წაეგო, გამორიცხული არის, ხო? ამიტომაც უჭირს ყველაზე მეტად ჩრდილო აღმოსავლეთში, სადაც ეს რესურსების და მომარაგების პრობლემა აქვს. სადმე თუ
იწვალა და გაიჭედა სპარსეთის იმპერიის პარტიზანულ ბრძოლას როცა გადააწყდა. ხო და ამიტომ ალექსანდრემ გააწამეს სხვადასხვა ძალიან საკებმა შუა აზიაში სხვადასხვა ამაზე ერთი ძალიან საინტერესო ისტორიული რომანი არსებობს კოცონები ყორღანებზე ასე ქვია იანი იყო ასეთი რუსი ავტორი რომელიც წიგნიც არის ეს ძალიან საინტერესო წიგნია იანს რაც აქვს დაწერილი შუა აზიის ისტორიაზე მომთაბარეებზე მონღოლებზე შემდეგ და შემდეგ არის ყველაფერი უნიკალურია ძალიან მაგარი წიგნებია მან დავის დროისათვის მათ შორის განსაკუთრებით ეს კოცონები ყორღანებზე სადაც ნაჩვენები არის ალექსანდრე შუა აზიელების თვალით მომთაბარეების თვალით და ძალიან საინტერესო პერსპექტივაა ნაჩვენები რომელიც ფიქრობ რომ უნიკალური არის ისტორიულ ლიტერატურას შორის რომელიც კი არსებობს ალექსანდრესთან დაკავშირებით ხო ფოტოშოპში არ ვიცნობ და დიდი სიამოვნებით მივიღებ შენს ამ რეკომენდაციას. ხო და ანუ ალექსანდრე რა შვება? რეალურად აი აღმოსავლეთ თვითონ სპარსეთის იმპერია ხვასე იქნება ამ კიროსის ხელში, რომ აღმოსავლეთს აქვს იმპერიულ სისტემაში ცხოვრების ძალიან ხანგრძლივი გამოცდილება. ანუ აღმოსავლეთის იმპერიის ცვლილება დაპყრობა ეს არის ხოლმე ერთი მართველი ელიტის მეორით ჩანაცვლება. ამიტომ არის ხო ალექსანდრე რაღაცა ძალიან გეგმაზომია წინააღმდეგობას, რომ შეხვედროდა მთელი ამ იმპერიის ფარგლებში, ხო? რესურსი ნამდვილად არ ეყოფოდა. ხა ისტორიას არ უყარს ხოლმე რაღაცა ვოტიფებით და რამ იქნებოდა რომებით საუბარი, მაგრამ თითქმის წარმოუდგენელი იქნებოდა. ანუ ალექსანდრემ სრულად გადაიბარა სპარსეთის იმპერია და გარკვეულწილად აი ეს აი აქემენიდური მართველობის სისტემაც მის ხელში აღმოჩნდა, ხო? მთელი თავისი ბიუროკრატიით, ადმინისტრაციით მას არაფერი არ შეუქმნია მართველობითი სისტემა. ამიტომ ის უფრო მეტად მართავს როგორც აქემენიდი მეფე, როგორც სპარსელი მეფე, აღმოსავლელი მეფე. მის შემდეგაც ელინისტურ სივრცეში მართველობის დონეზე, ხა ჩვენ საუბრობთ ხოლმე რომ რაღაცა ბერძნულმა კულტურამ და ბერძნულმა ენამ შეაღწია, რაღაც ახალი სივრცეები გაიხსნა. ანუ აქამდე თუ ელინისტურ სივრცემდე ძველი სამყარო, ანტიკური სამყარო ცხოვრობდა აი ამ ორი განსხვავებული კულტურის, ორი განსხვავებული ცივილიზაციის, ორი განსხვავებული ფასეულობათა სისტემის დაპირისპირების რეჟიმში და ეს სულ თითქმის 200 წელია, ხო? ეს აღიქვავს ეს ორი სამყარო და ერთმანეთთან არ იკვეთება პრინციპში. თუ გადაკვეთაა, იყო ეს ბერძნ-სპარსელთა ომების პერიოდში. ალექსანდრე თვითონ ბერძენ-მაკედონური ძალას განასახიერებს, მაგრამ გადაიბარებს სპარსელების იმპერიას. ამიტომაც არისო მას რეალურად სხვანაირად მართვის შანსი და შესაძლებლობა არც აქვს. ახლა შეიძლება არც გიჟდებოდა დაუშვათ ამ აღმოსავლურ კულტურაზე, ჩვენ არ ვიცით. მაგრამ ის ახდება და აცნობიერებს, რომ იმისთვის, რომ წარმატებული იყოს, მას სისტემა სრულად უნდა გადაიბაროს და არ უნდა დაიწყოს ამ სისტემის რღვევა და ახლის შენება. იმიტომ რომ ახლა რომ ცოცხალი დარჩენილი იყოს, შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო, მაგრამ იმ მომენტში ამის შანსი არ აქვს. ელინისტურ კულტურაშიც ახლა მართველობის დონეზე უფრო კი არა ეს აღმოსავლური მოდელი არის. კი, შეიძლება ენად და ენობრივად და კულტურულად ბერძული გავრცელდა და ბევრი რაღაცა მიცა. ეს არის ფართო მასშტაბიანი მიგრაცია, ხო? ალექსანდრეს ჯარი მიყვება, ადამიანები მიყვებიან, მე ეს ახსახლებს ამ ხალხს. ანუ ეს არის ძალიან ფართო მასშტაბიანი მიგრაციული პროცესი. მაგრამ მართველობის სისტემის და პოლიტიკური მოწყობის დონეზე ირიქით აღმოსავლურმა სამყარომ გააქრო ეს აი ბერძნული თვითმართველობის კულტურა, ბერძნული დემოკრატიის კულტურა, ბერძნული პოლიტიკური აქტივობის კულტურა. და აი ამ სამ ძირითად სახელმწიფოში, ხო, ახლა ალექსანდრე სიკვდილს მოყვა ამ დიადოხოსთა ომები, ანუ პირველ ეტაპზე ეს არის ყველაზე უფრო რთულად სასწავლებელი პერიოდი ხოლმე, იმიტომ რომ იმდენად ბევრი დაპირისპირება ერთმანეთთან იმენ ხშირად იცვლება, ხო? რუკა ამ პირველ პერიოდში, ალექსანდრეს სიკვდილის შემდეგ, რომ ძალიან რთულია ხოლმე მაგალითად სტუდენტს სწორად მიაწოდო ან რაღაც სწორად გაანალიზო. პირველ ეტაპზე ეს არის სანამ ჯერ კიდევ ცოცხალია, აი ამ ალექსანდრეს იმპერიის სრული სახით გადაბარების იდეა. ანუ პირველ ეტაპზე ყველა ცდილობს თვითონ იყოს მეორე ალექსანდრე. აი უკვე მესამე საუკუნის 80-იან წლებში, ალბათ კიროპედიონის ბრძოლის შემდეგ, ნათელი ხდება, რომ მეორე ალექსანდრე ვერ იქნება. ანუ ეს იმპერია სრული სახით ვერ შენარჩუნდება, გამორიცხულია და ამის შემდეგ მრავალ ნაწილად იყოფა და სამი ყველაზე დიდი და ძლიერი მოთამაშე ეს არის პტოლემაიდების ეგვიპტე, სელევკიდების იმპერია, რომელიც რეალურად იმ აზიის დიდ ნაწილს მოიცავს, რომელიც აქემენიდების იმპერიაში იყო გაერთიანებული, თავისი სირიით, მესოპოტამიით, ისტორიული ირანით და ასე შემდეგ და ეს არის მაკედონია, რომელიც ინარჩუნებს აი ბერძნულ სამყაროზე ლიდერობასაც. ყველა ამ დიდ ერთეულში არის ერთმართველობა,
ყველგან არის ეს კულტურული მიქსი ადგილობრივებსა და ბერძნულ მაკედონურ უფრო მეტად ბერძნულ კულტურასა და ენას შორის. ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის რაღაცა სრულმასშტაბიანი მიქსი, რაღაცა 50-50-ზე, უფრო მეტად ადმინისტრაციის, პოლიტიკური ელიტების, კულტურული ელიტების ენა არის ბერძნული, მაგრამ მოსახლეობის უმეტესობა მაინც მეტნაკლებად ინარჩუნებს ადგილობრივ ენას და კულტურას, მაგრამ იძულებულია, რომ ბერძნულიც იცოდეს, იმიტომ რომ ბერძნული არის იმ დროინდელი სამყაროს lingua franca, undat ar undat. Dialekti iqo koine, kho, am periodshi helenisturi samqarosi, rogorc utsodeben, raga saertoena. Saertoena, itora berzdus randomime svoda svoda dialekti, ak 4 digitabi koine. Patano? Atikuri dialektia, kho, koine. Kho, atikuri dialekti sapudzvelze sheikna, no atikuri, tumsa, kho, ekha tvitam berzneps kho es ragatsa mundam ganxetkileba tu უნდა მრავალფეროვნება აქვს ყველაფერში. ერთ რაღაცაზე ბერძნებს ვერ შეათანხმებ, ანუ არ არსებობს დედამიწაზე, რაზეც შეიძლება ბერძნული კონსენსუსი შედგეს. ეს არის ენის საკითხიც. და ხა უკვე შენ იმპერიის ენა როგ ჭირდება, იქ უკვე ვეღარ გაყოფ, ხა ეულიორია თუ იუნიორია. ამიტომ ენობრივი გლობალიზაციის კუთხითაც მივდივართ, ხო? ანუ ალექსანდრე პირველ რიგში გლობალისტი არის, ანუ არ უყურებს სამყაროს მხოლოდ რაღაცა ბერძნული ან მაკედონური ვიწრო პერსპექტივიდან არ არიფოს. გლობალური ფოტოშორის ამაზე ძალიან ბევრჯერ როგორც აღწერილი არის წყაროებში მოსდიოდა დავა თვითონ მაკედონელებთან ხო თავის ხედავთავრებთან მათ შორის რომლებიც უფრო ფიქრობდნენ რომ მაკედონელები რო ყოფილიყვნენ ბრძანებლები ამ დანარჩენი ხალხებისა და არა რაღაცა ერთიანი სივრცე უნდა ყოფილიყო რომელშიც ყველა ერთნაირად იქნებოდა ხო ეგ ხა შემოაკვდა კიდე სკლიტოს შემოაკვდა ის კაცი ვინც გრანიკოსთან გადაარჩინა ანუ ძალიან ახლობელი ამ ერთ-ერთი ალექსანდრეს სუდილას ქონდა, ქონდა პათოლოგიური სიმთვრალე, სვამდა მაგრად ძალიან ამას. ზოგადად ბერძნებს ძალიან აგდებული დამოკიდებულება ქონდათ ამ მაკედონური ღრეობის, ანუ ბერძნული პერსპექტივიდან ის მაკედონელი ბარბაროსული. ხო, მაკედონელების ჭამასმა ამ რაღაცა მაგარი თრობით არ თუ ისე კარგად გამოიყურებოდა. ხო, და ერთ-ერთი ესეთ ნადიმს თუ რაც ღრეობას თუ რაც ქვია შეეწირა მოხდა მათ შორის შელაპარაკება. ხა რა ძალიან მარტივი გასაგები ადამიანურადაც ხო? ხა მთელი ცხოვრება გაზრდილი ხარ შენც და შენი წინაპრებიც რო შენ ელინი ხარ, მაკედონელები ელინები არიყვნენ, მაგრამ ნუ იქვე უფრო გაიც ბერძნებთან აღიქოვენ თავის თავს, ხო? ელინობდნენ რა მოკლედ. ხო, ელინობდნენ. ისინი ბარბაროსები არიან, შენ უკეთესი ხარ, შენ თავისუფალი ხარ, დემოკრატია იცი, მოკლედ მას აღმატებული ხარ. იცი რომ რაღაც 150 წლის წინ შენმა წინაპრებმა დაამარცხეს ეს პარსელები და ეს არის შენი იდენტობის მთავარი განსაზღვრელი. ეხლა ადექიდან დაამარცხე ამხელა იმპერია შექმნი და ალექსანდრე გეუბნება რომ არა, იცი რა, შენც აი გუში რომ დაამარცხე ის შენთვის ერთნაირი მოქალაქეები არიან, ხო? ერთნაირი ჩემი ქვეშევრდომები არიან და მე ამ შენ მეფეს უცებ დაინახავს პარსულად ჩაცმულს. იქ ძალიან მტკივნეული იყო და სხვა წერილში იყო ძალიან დიდი შეცდომა, როცა ალექსანდრეს მხრიდან, როცა აი ეს აღმოსავლური მისალმება დანერგა მართველის, რომელიც ფეხის მორთხმას გულისხმობს და ბეზენი ღმერთსაც კი შენობით ელაპარაკება, ბეზენი თავს არავის არ უხრის, მithumetas არ უხრის მართოს, ხო ხა წერან ლაპარაკობდი სპარტას მეფეზე. სპარტას მეფე არის ჩვეულებრივი მოხელე, უბრალოდ ნუ მეფე ქვია რა, თორე არანაირი რაღაცა განსაკუთრებული აღმოსავლური სტანდარტით მაინც. ხო, იცი რა არის, მე მაგალითად იმას მახსენებს ხოლმე, ასეთი მართლობები, აი როგორც სპარტაში იყო, შუა საუკუნეებშიც არსებობდა გარკვეულ ქალაქ სახელმწიფოებში ევროპაში, მათ შორის ნოვგოროდის რესპუბლიკას მაგონებს ხოლმე ძალიან სპარტის მართლობა. იქაც არისტოკრატია, ანუ ოლიგარქია მართავდა, ფაქტობრივად იმიტომ სპარტა ხო ოლიგარქიულ რესპუბლიკად ითვლება და ეს ორი მეფე როგორც ყავდათ არჩეული ამ შემთხვევაში სპარტელებს ნოვგოროდში იყო ხოლმე მთავარი ყავდათ არჩეული ასე. იგივე ეს ალექსანდრე ნეველი რეალურად არისო ნოვგოროდის რაღაც ერთპიროვნული მართველი. უბრალოდ არჩეული მთავარი იყო ამისგან, საბჭოსგან, რომელსაც მინიჭებული ჰქონდა სამხედრო უფლებები და აი რაღაცა მსგავსი სიტუაცია არის ამ შემთხვევაში სპარტაში და ეს დამახასიათებელი არის ასეთი ოლიგარქიული ტიპის რესპუბლიკებისთვის, მათ შორის თუნდაც რომი და თავის ის ავირჩიოთ კონსულების არჩევა, ხო, რომში, რომელსაც ეს კატეგორია თქვი ძალიან ასე
კარტაგენი სუფეტების სახით, ანუ რაღაც ანტიკურობასთვის დამახასიათებელია და შუა საუკუნეებისთვის მართულობის ასეთი ტიპი. მაგრამ ის რაც შემოგთავაზა უკვე აღმოსავლეთმა და რაც გადაიღეს ბერძნებმა აღმოსავლეთისგან და არა მარტო ბერძნებმა, შემდგომში რომაელებმაც საჭირო არის უკვე იმპერიისათვის. ანუ როდესაც იმპერია იქმნება უკვე და მას უკვე ვეღარ მართავს ეს ადგილობრივი რაღაც ქალაქი საბჭო და ასე შემდეგ, ნელა საჭიროება მოითხოვს რომ აქ გაჩნდეს რაღაცა ერთპიროვნული აბსოლუტური მართველი, რამაც ამ შემთხვევაში გააჩინა ელინისტურ სამყაროში ეს მეფეები, აღმოსავლური ტიპის მონარქები, როგორც იყო ალექსანდრე და მისი მემკვიდრეები დიადოხოსები და შემდგომში რომის იმპერიაში, როდესაც უკვე იმპერატორებად გადაიქცნენ, ხო, ის ფიგურები, რომლებიც თავის დროზე სენატის არჩეული ისინი მხედართავრები იყვნენ. ხო, თან ამ დიადოხოსების შემთხვევაში არის რომ ლეგიტიმაციის განსაზღვრელი არის ალექსანდრესთან ახლობლობა, მეგობრობა, ხო? ანუ თუ კი ბერზნულ, ანუ ალექსანდრემ დელ სამყაროში ლეგიტიმაციას მეტნაკლებად ჭირდებოდა ეს ლეგალური საფუძველი, სისტემური თვალსაჩინო, ინსტიტუციური საფუძველი. ალექსანდრეს შემთხვევაში სახელმწიფოები რატო იშლება, ინგრევა, საზღვრები იცვლება ძალიან მარტივად ამ დიადოხოსების ომების პერიოდში, იმიტომ რომ აქ თავარი არის შენ რამდენად იყავი ახლოს ალექსანდრესთან. ძველი სპარსული მართლობა აღარ არსებობს და ისევ და ისევ გავიმეორებ რომ ამ სპარსე ამ აღმოსავლურ ხალხებს აქვთ ძალიან დიდი და ხანგრძლივი ისტორიული მეხსიერება იმპერიულ გაერთიანებაში ცხოვრების. ანუ იმის მას ვიწრო ლოკალური წესრიგი ჭირდება. ხა ალექსანდრე მართავს დარიოსი თუ რომელიმე პერდიკა ან კრატეროსია ან რომელიმე სხვა მეგობარი. არსებითად მის მდგომარეობას ეს არ ცვლის. ან თანახმაა ეს თამაშის წესები მიიღოს, ხო? ანუ რაღაც ალექსანდრეს სიგდილს, რაღაც აჯანყება ან გამოსვლები ან რაღაც ანტი მაკედონურ ბერძნული მოძრაობა არ მოყოლია ლოკალურ დონეზე. ანუ იმპერიის დონეზე. ამიტომ როგორც კი ბუნებრივად ხდება, რომ ეს აღმოსავლური ტრადიცია ხო ერთია და მეორე ამ ხალხს, რადგან ალექსანდრეს თანამებრძოლები არიან, აქვთ ესეთი განცდა, რომ მე ვარ და ჩემი ნაბადი, ხო? მისი ძალაუფლება, არანაირი ინსტიტუციური შემაკავებელი არ შეიძლება ჰქონდეს ელინისტურ სახელმწიფოს, იმიტომ რომ ის არის მისი მართველის, მისი დამფუძნებელის სახელზე დგას. თვითონ მისი პერსონა და მისი ალექსანდრესთან ახლობლობა თუ მეგობრობა თუ ოჯახის წევრობა, ეს არის მისი ლეგიტიმაციის განსაზღვრელი. ამიტომ ეს არ არის მართლობა, რომელიც რაღაცა ქვემოდან ზემოთ იქმნება, რაღაც ინსტიტუციებში ფორმდება სხვადასხვა სახელმწიფოებრივი, საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური ინტერესები. ეს არის ზემოდან ქვემოთ შექმნილი, რომ მე რა ტერიტორიის კონტროლი შემიძლია, უფრო შუა საუკუნეობრივია ხა ესე. მე არ ვარ შუა საუკუნეების დიდი სპეციალისტი და უხერხულია რომ მაგალითები ვაკეთო, მაგრამ რა ტერიტორიის კონტროლი შემიძლია, ის არის ჩემი, ის არის სახელმწიფო, ხო? და ამიტომ ეს აღმოსავლური სისტემა აბსოლუტურად გადმოიღეს. კულტურის დონეზე ბერძნულია უფრო, აბსოლუტურად იცვლება სივრცე და აბსოლუტურად იცვლება მასშტაბი. ეს არის ყველაზე დიდი სხვაობა ელინისტურ და წინარე, ანუ ბერძნულ ელინურ ეპოქას შორის. იმიტომ რომ აი ამ მიქსმა კულტურების, აი ამ სივრცეების ზრდამ გაზარდა მასშტაბი ყველაფრის. ჯარების მაგალითად, ხო? ბრძოლაში უკვე ელინისტურ სამყაროში ბევრად უფრო ფართო მასშტაბიანი დიდი არმიები ეფუძნის ერთმანეთს, ვიდრე იქამდე. ის შეგვიძლია ვთქვათო დიადოხოსების ომები ძალიან დაუფასებელი არის ხოთაშორის სამხედრო ისტორიული შესწავლის კუთხით, იმიტომ რომ ეს არის ანტიკური ხანის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ომების ეპოქა დიადოხოსებს შორის მომხდარი, ხო, პტოლემაიოსისა და სელევკოსი და ანტიგონე და პერდიკა და ასე შემდეგ, ეს ყველა ერთმანეთს დაერია ამ ალექსანდრეს იმპერიის ნანგრევებისთვის. რეალურად არის სასწაულად საინტერესო კამპანიებია მათი სამხედრო კამპანიები, მათი თავგადასავლები, მე მათი შვილებიც აგზელებენ თანაც ამას. ანტიგონეს ვაჟი განსაკუთრებით დემეტრიოს პოლიორკეტესი არის საინტერესო ფიგურა არის ელინისტური სამყაროში, გამოგონებელი რაღაცა სამხედრო ინოვაციების შემომტანი და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი არის მთლიანად სელევკიდებსა და პტოლემაიოსებს შორის მიმდინარე უცხვეტი ომი ფაქტობრივად სანამ ეს ორი სამეფო არსებობს ერთმანეთთან. იმიტომ რომ აი მუდმივად არიან ისინი დაპირისპირებულები და განსაკუთრებით ეს ცნობილი რაპიას ბრძოლა, რომელიც მოხდება პტოლემაიოს მეოთხის დროს, აი ძალიან საინტერესო მომენტი ანტიოქე მესამესა და პტოლემაიოს მეოთხეს შორის და ყოველთვის გამორჩეულ ადგილს იკავებდა ყოველთვის ანტიკურ სამხედრო საქმეში. თანაც ხა აქაც ვთქვათ რომ აი ამ ელინისტური სამყაროს სამხედრო სისტემა რა ცვლილებები განიცადა. პირველ რიგში ეს სიმბიოზი, რომელიც ვთქვით აღმოსავლურ დასავლურ
მეფობის არმიას ძალიან მკვეთრად ეთყობა. თუნდაც სელევკიდების არმიაში იგივე გარდა იმ მაკედონელი ფალანგისტებისა და კავალერიისა და ასე შემდეგ, გამოჩნდა სპარსული მძიმე კავალერია, გამოჩნდა ცხენოსანი მოისრები და გამოჩნდნენ საბრძოლო სპილოები, როგორც მაკედონელი, ან როგორც პტოლემაიოსის არმიებში, ისე გამოჩნდნენ სელევკიდების არმიებშიც. ანუ ყველაფერი ეს ისეთი, რაც აღმოსავლეთში მათ აითვისეს ადგილობრივებისგან ამ შემთხვევაში, პლუს ის რაც უკვე ნაცადი იყო და გამოცდილი იყო და მაინც იმას ეყრდნობოდნენ პირველ რიგში, ანუ ბერძნულ მაკედონური სამხედრო სისტემა, ამ ორი რაღაცის ერთმანეთთან შერწყმა მოხდა. ხოლო შემდეგ ამათი ბრძოლები უკვე და იგივე ეგვიპტესა და სელევკიდებს შორის, იგივე მაკედონიასა და თუნდაც ეგვიპტეს შორის და სხვა სახელმწიფოებს შორის ძალიან საინტერესოა ამ თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ისეთი არმიები ხვდებიან ბრძოლის ველზე, სადაც წარმოდგენილი არის ბევრი სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის და სახელმწიფოს თუ რაღაცა ჯგუფის, ანუ ამ შემთხვევაში ბერძნები იყვნენ, მაკედონელები, ეგვიპტელები, სირიელები და ასე შემდეგ, მათი საბრძოლო სახეობებიც არის კარგად წარმოჩენილი, მათი შეიარაღება, მათი ტაქტიკა, სტრატეგია და ასე შემდეგ, და ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოს ხდის დიადოხოსების ომებს, რომელსაც მე მაგალითად ნებისმიერ სულაც აინტერესებს სამხედრო ისტორია, ურჩევ კარგად გაეცნოს ამას, თუ უნდათ რომ მართლა სიამოვნება მიიღონ ანტიკურობის სამხედრო ისტორიით. აი ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული ეპიზოდი. ხო, თან იცი რა იცვლება ჯარების შემადგენლობაც რა კუთხით და мотиваცია იცვლება პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს პოლისური არმია, მოქალაქეების არმია. რომ ჩვენ უნდა გავიდეთ, ვიომოთ, იმიტომ რომ ეგერ მე ჩემ ქალაქს ვიცავ და ამ ქალაქში ცოლი და შვილი მრჩება და თუ დავმარცხდი, ხვალ რა იქნება, არ ვიცი. ამ ტიპის არმია ჩარაბარდა წარსულს. კიდევ უფრო პოპულარული ხდება მოქირავნეების ჯარი, ანუ პროფესიონალი ჯარისკაცი, ვინც მიექირავება დღეს შეიძლება რაღაცა ერთ დიადოხოს მართოს მიექირაოს, ან ლიდერს, მეორე დღეს მეორეს, მესამე დღეს მესამე. ანუ ძალიან პროფესიული არმია იქნება, უფრო აი ეს ბმა თავის სახელმწიფოსთან, ხო, აი სამშობლოს განცდა ხდება უფრო მეორე ხარისხოვანი. ხო, და შეიძლება საბერძნეთში ამ პერიოდში არის ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური კრიზისი, იმდენად ბევრი მუშახელი დაიკარგა აი ამ ბრძოლების გამო, ხო, ანუ მოქირავნეების გამო, რომ მიწის დამუშავება, ანუ ფიზიკური ძალა აკლიათ, რომ მიწა დაამუშავოს. გარდა ამისა, აი ამ ელინისტურ სახელმწიფოებს აქვთ ორი დიდი კონფლიქტი, რომელიც წითელ ხაზად გასდევს. ერთი ახსენე ეს უწყვეტი ბრძოლა პტოლემაიოსის, პტოლემაიდებსა და სელევკიდებს შორის, და ეს არის სირიის საკითხი, ან მთლიანად რო შევაფასოთ, ძირითადად მათ შორის მდებარე სირიის გამო გავაკვირდი, და მეორე ეს არის ბერძნული სამყარო, აღარ არის პოლიტიკური ცენტრი, ახლოსაც აღარ არის, აღარ არის პრინციპში კულტურული ცენტრიც. ათენი უკვე ეს არის საკმაოდ პროვინციული ქალაქი მასშტაბით მაინც. კი, ალექსანდრიასაც არის, ხავ ქუკა ჩაჩოჩი და სხვა ქალაქები. ხო, ცენტრები გადმოვიდა აღმოსავლეთით. ხო, ანუ ეს აი ალექსანდრე პირველ რიგში არის სიურცული ისტორია, სიურცული ცვლილების შესახებ. ცენტრი ხდება ალექსანდრია, ცენტრი ხდება ანტიოქია. აი ეს ვიწრო პოლისური გაგებიდან, ხო, ანუ ბერძენს აქვს უკიდურესად ვიწრო იდენტობის გაგება. ფათაშორის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი იყო სელევკი. ძალიან მნიშვნელოვანია სელევკი ატიგროსზე. გადავდივარ ძალიან ფართო გლობალისტურ აღქმამდე. ხა ალექსანდრია ეს არის ახლად შექმნილი ქალაქი, რომელიც ძალიან მულტიკულტურულია, მულტიეთნიკურია, ყველა ჩადის ალექსანდრიაში. ანუ აი წეგან ვახსენე, რომ მაგალითად ყველა დიდი მწერალი, თქო, მე-5 საუკუნის უდიდესი მწერლები ათენელები იყვნენ, თქო. ალექსანდრიელი არ არის ალექსანდრიელი. ანუ ალექსანდრიელი უამბობს ის ჩასული ალექსანდრიაში, იმიტომ რომ შენ იცი, რომ ალექსანდრიაში არის ცენტრი კულტურულ-ეკონომიკური და თან ამ ცენტრს აქვს სახელმწიფო მხარდაჭერა, ხო, ეს ალექსანდრიის ბიბლიოთეკა და სადაც კვლევითი ცენტრი მთავარი ამ ეპოქის ის არის სახელმწიფო პროექტი. ანუ კულტურა ხდება არა ხალხიდან, საზოგადოებრივი, ანუ ბერძნულ კულტურას ახასიათებს ეს საზოგადოებრიობა, სახალხოობა, და ელინისტური კულტურა უკვე ეს არის ზემოდან ქვემოთ წამოსული, სახელმწიფოს დაკვეთით შექმნილი. ძალიან საინტერესოა მაგალითად, რომ ბერძნულ ლიტერატურას და კულტურას აქვს ეს პოლიტიკური კრიტიკის გამტარია. ხალხის ხმა რა, ანუ ყველაზე მთავარი პრობლემები თუ საკითხები თუ რაც აწუხებს ბერძენს, შანს ლიტერატურაში ამ ფორმით გამოხატოს, ან თეატრში. და
ელინისტურ ხანაში უკვე ლიტერატურას ეს ფუნქცია აღარ აქვს. ლიტერატურა არის გასართობი მართველისთვის, იმიტომ რომ აი ეს პოლიტიკური აქტივობა რო ყდება და იქ სადაც ახლა ერთმართველობა აბსოლუტური ფორმით, სადაც მართველის ლეგიტიმაციას საფრთხეს ვერ შეუქმნის კი არა, კითხვის ნიშნის ქვეშ ვერ უნდა დააყენებს, რიგითი ადამიანი აღარ არის პოლიტიკურად აქტიური. ხო მას არჩევანის უფლება არა აქვს, გადაწყვეტილებას არ იღებს. ის არის მართული, პასიური სუბიექტია და შესაბამისად ეს ლიტერატურაშიც აღარ არის რჩება აღარჩება პოლიტიკური აქტივობის ადგილი. ანუ აბსოლუტურად სხვა ტიპის პოლიტიკური ლიტერატურა. თუმცა ძალიან მაგრად და სტრაფად ვითარდება კვლევები, სამეცნიერო კვლევები, იმიტომ რომ ინფორმაციის, აი ამ ძალიან გლობალურ სივრცეში ინფორმაციის თავშეყრა ხდება უფრო მარტივი. ხოი ალექსანდრია მაგალითად ეს არის ინფორმაციის თავშეყრის ადგილი. მარტო მულტიკულტურული კი არ არის, ამ მულტიკულტურალიზმს, ამ ჩამოსულ ადამიანებს მოყვებათ ინფორმაცია, მოყვებათ გამოცდილებები. ყველაზე მაგარი რუკები იქნება მაგალითად, იმიტომ რომ უფრო ფართო მასშტაბიანი ცოდნა გაქვს სამყაროს შესახებ. ხო, ანუ სამყარო უკეთ გაიცნო თავისი თავი და ერთმანეთი აი ამ ელინისტური კულტურის წყალობით. ადრე რაც იყო ჩაკეტილი, ადრე რასაც ჰქონდა ეს ვიწრო კულტურული ვიწნო ეთნიკური რაღაცა კუთხით, ეს ვიწროპოლისური, ვიწროპოლიტიკური ჩარჩოები გაფართოვდა და ერთიანი დიდი სივრცის ნაწილად იქცა. და ადამიანების მიგრაცია, ინფორმაციის ტრანსფერი, აი ამ ინფორმაციის მიქსი, ხა მეცნიერებაც რა არის, ხო, რაღაცა ტიპის ინფორმაციები გჭირდება, კვლევა გჭირდება, კარგი პირობები გჭირდება კვლევისთვის და ეს ისევ და ისევ სახელმწიფო პროექტი ისე. ხო, რატო გამიგრძელდა სიტყვა? გამიგრძელდა სიტყვა იქიდან, რომ აი ამ ყველაფრის მიუხედავად იმის მიუხედავად, რომ აბსოლუტურად სხვა ცენტრებია, ალექსანდრია თუ ანტიოქია თუ სელევკია, აბსოლუტურად სხვა ტიპის კულტურა, ათენი და აი ამ საბერძნეთის ლიდერობა უკვე პერიფერია საბერძნეთი. მაინც არის ერთ-ერთი მთავარი მოტივი ელინისტური ომების. აი ერთი თუა სერიის საკითხი, რა ქვია, სირიის საკითხი, მეორე არის აი ძალიან კარგად გაყიდვადი პოლიტიკური ფორმულაა ხოლმე ბერძენთა თავისუფლება. ანუ ყველა დიადოხოს გონია რომ ის უნდა იყოს საბერძნეთის ლიდერი, პერიფერია ისევ და ისევ, მაგრამ აი ეს ძველი დიდება მოსდგავს, ხო? და მან უნდა მოუტანოს ბერძნებს თავისუფლება. აი მე ჩვენ ვისაუბრია მაგაზე, რომაელები რო ჩადიან, რომაელები ძალიან კარგად манипуლირებენ აი ამ ბერძნული თავისუფლების იდეით, ხო? რაღაცა ვიცი რა გამბავი გიყვარს და მეტაშენს იცი რა არის კიდე აი ტერმინი ბარბაროსის მნიშვნელობაც უფრო ისეთი გახდა, ანუ ესე ყველა ხალხზე ესე რუყიოთ აღარ ისრო ბერძნები, იმიტომ რომ რაღაც ერთ სამყაროში მოუწიათ ცხოვრება, ხო, ყველას. ხო, ეგ რა ხავდა? ეგ საი სამყაროს აკმადო ჩვენ და ისინი და ახმაი ამ კულტურულ განსხვავებულობაზე, რომ აი ეგერ ჩვენ გვაქვს ეს თვითმართველობის კულტურა თუ დემოკრატია თუ ზოგადად პოლიტიკური აქტივობის კულტურა. მათ აქვთ ერთმართველობა, როცა რაღაც რიგით მოქალაქეს არ ჩვენ გვაქვს თავისუფლება. ნუ ეს ახლა ხან არის მართალი, ხან არა, ხან ძალიან სტერეოტიპულია ხომ, მაგრამ ნუ ესე აღიქვამდნენ ეს ხალხი, ხო? ახლა იქ შეიძლება ბევრი დავა არო ამ ეს სტერეოტიპის რა პროცენტი მართალი იყო და რა არისო, ხო? ეგეთ სტერეოტიპები 100%-იან სიმართლეს არასოდეს არ ასახავს ხოლმე, მაგრამ ახკმა იყო ესეთი. ამ ახკმამ დაკარგა ყველანაირი საფუძველი, იმიტომ რომ თუნდაც ახლა წეგან ძალიან ბევრი ვისაუბრე აი პოლიტიკურად როგორ გახდა სპარსული თუ აღმოსავლური ბერძნული სამყარო, ზოგადად ახლა ვეღარ იტყვი რომ თავისუფალი ვარ, აღარა ხარ, ხო? ის რაც გუშინ შენ ეძახდი რომ აი შენ რო ესეთი ხარ, მე უკეთესი ვარ შენზე, იმიტომ რომ მე თავისუფლება მაქვს. დღეს აღმოჩნდა რომ როგორ სპარსელს მართავდნენ საუკუნეების განმავლობაში, ზუსტად იგივე მართლობის სისტემაში და ძალიან მსგავს საზოგადოებაში გიწევს შენ ცხოვრება. სხვადასხვა ამას მაინც და მაინც თითქოს არც განიცდიან ბერძნები, ანუ ეს გადაფასება ხდება სრული, ხო? ეს რაღაცა სახალხო მღელვარების თუ თავისუფლებისთვის ბრძოლის ნიშნები არ ჩდება. ცოტა ჩდება საბერძნეთში, მაგრამ პრინციპში ელინისტურმა სამყარომ ეს აღმოსავლური ტრადიცია ძალიან ორგანულად შეითვისა. ერთ-ერთი რაც კიდევ ხა შეიძლება მიგვითითონ მე ამაზე სმენელებმა რა არის წე, აი ჩვენ ნაკლებად უყურებთ ამ ყველაფერს ხოლმე სპარსეთის პერსპექტივით ამ შემთხვევაში, ხო? იგივე აქემენიანების იმპერია როგორ შეხვდა ამ ამბავს, რას ელოდნენ ისინი
სანამ მოხდებოდა ეს მაკედონელების შემოტევა, რა სიტუაციაა იქ. ჩვენ ეს ყველაფერი მაინც ასე თუ ისე ვიცით ისევ და ისევ ბერძნებისგან. იმიტომ რომ წყაროების 99.9% არის ბერძნული წყაროები, ხო, რაც სპარსეთზე ვიცით ამ შემთხვევაში, ისევ ბერძენთა თვალით არის ეს ყველაფერი დანახული. ასე რომ ძალიან ძნელია ხოლმე მთლიანობაში, ჩემი აზრით, სპარსული პერსპექტივით ჩვენება ისტორიისა ამ ანტიკური ხანისა, თუმცა მე ვეცდები შემდგომში რომ ერთი ეპიზოდი გავაკეთო აქემენიანთა სპარსეთზე, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ცივილიზაცია აღმოსავლური თავის დროისთვის და ძალიან საინტერესო იქნება იქით მეორე თვალთახედვის როგორღაც მოატრიალოთ იქით ამ მხრიდან ახლა და შევხედოთ როგორ არის ეს ყველაფერი დასავლეთში და თვითონ სპარსული ცივილიზაცია რას წარმოადგენს. ამიტომ ამას ფიქრობ რომ ცალკე ეპიზოდი ჯობია გაკეთდეს, ვიდრე ამ შემთხვევაში დღეს კიდევ ცალკე გავამოხვილო ყურადღება ამაზე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ამბები ხდება სპარსეთში პრინციპში ამ იმპერიას, რომელსაც ძალიან გადა ჯაჭული აქვს თავისი ისტორია ბერძნულ სამყაროსთან, უამრავი საინტერესო ამბავია იქ მოსაყული, კიროსიდან დაწყებული, შემდგომში დარიოსით, ქსერქსეთი გაგრძელებული სამოქალაქო ომებით და თუნდაც უკანასკნელი აი ბოლო მეფის დარიოსის ამბით, რომელიც ძალიან საინტერესო ფიგურა არის ჩემი აზრით, საერთოდ მისი მეფობის დასაწყისიც, მისი გეგმებით, მისი მოლაპარაკებები ალექსანდრე მაკედონელთან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკვე ძალიან დეტალებია და შესაბამისად მე დღეს აღარ გავმოხვილებ ამაზე ყურადღებას, მაგრამ მსმენელს ყოველ შემთხვევაში ვისაც გაუჩნდება ამისადმი ის პრეტენზია რომ აი რატო სპარსეთზე არ გამოხვილეთ ყურადღება, შევპირდები რომ ვეცდები პოდკასტში გავაკეთოთ ცალკე ეპიზოდი აქემენიანთა იმპერიაზე და იქ ვისაუბროთ უკვე აი ამ თვალსაზრისით. და დასასრულისთვის მოდი ვთქვათ ისიც რომ ელინისტური სამყარო, რომელიც ალექსანდრე მაკედონელის იმპერიით იწყება, დაასრულა ერთ-ერთმა კიდევ ერთმა ახალმა გამოჩენილმა ხმელთაშუა ზღვისპირა ძალამ. ეს არის რომი, რომელიც ნენელა პრინციპში მეორე საუკუნიდან დაიწყო ელინისტურ სამყაროს. პრინციპში რომის პირველი ომი ელინისტურ სამყაროსთან, მაინც მე მიმაჩნია რომ არის პიროსთან ომი, ეპიდის მეფე პიროსთან ომი 20-დან 23 საუკუნეში, იმიტომ რომ პიროსი ნამდვილად არის მატარებელი დიადოხოსების საბრძოლო სულისკვეთებისა და ამ პერიოდისა ზოგადად, რომელიც დგას, იმიტომ რომ მის ჯარს რო შევხედოთ ჯერ მარტო, იქაც კი არის გამოყენებული აღმოსავლური ელემენტები, მათ შორის საბრძოლო სპილოები, რომელსაც რომაელები პირველად შეხვდებიან ბრძოლის ველზე პიროსთან ომის დროს. შემდგომში რომი აგძელებს ელინისტურ სამყაროსთან დაპირისპირებას მაკედონიასთან ომებით, ძალიან დიდი ომები გადაიტანა რომმა მაკედონიასთან. ფილიპე მეხუთე, ძალიან საინტერესო ფიგურა, მაკედონიის მეფე, ანტიგონიდების დინასტიიდან ებრძვის რომს და მარცხდება მასთან ომში, ხდება კინოსკეფალისა და პიდნას ბრძოლები. შემდგომში მისი მეკვიდრეების აჯანყებები და საბოლოო ჯამში რომი იმორჩილებს მაკედონიას. მაკედონიასთან ერთად რომი ებრძვის ასევე სელევკიდების იმპერიასაც. 1190 წელს მოხდება ანტიკური ხანის ერთ-ერთი უდიდესი ბრძოლა მაგნეზიასთან, რომელშიც რომაელები ანტიოქე მესამედით დაამარცხებენ სელევკიდების მეფეს და შემდგომში უკვე საბოლოოდ მესამე უდიდესი სახელმწიფოდან ბოლო აღმოჩნდება ეგვიპტე რომის მსხვერპლი, რომელიც აგუსტუსის ოქტავიანე აგუსტსა და მარკუს ანტონიუს თან ობს შეეწირება საბოლოო ჯამში, როდესაც ოქტავიანე, რომელიც დაამარცხებს ანტონიუს, რომელიც ამ დროს ალექსანდრიაში იმყოფება და თავს მოიკლავს შემდეგ კლეოპატრასთან ერთად, რომელიც არის ხშირად ითვლება ხოლმე უკანასკნელ ელინისტური ხანის უკანასკნელ მმართველად და მისი სიკვდილით თავდება ხოლმე ელინისტური ეპოქა, ხო, ქრონოლოგიაში ჩავხედოთ. ოქტავიანე იერთებს ეგვიპტეს, რომის პროვინცია დააქცევს მას და შესაბამისად თითქოს თავდება ამ ყველაფრით ელინისტური სამყაროს არსებობა. მაგრამ ამსადავო ის არის, ამაზე ვიტყვით, თუ შეიძლება დიგაბოდი შეგაცხვეტინე, ეს ქრონოლოგიზაცია ხა ყოველთვის და პერიოდიზაცია ყოველთვის არის ხოლმე ძალიან პირობითი. და ხო, რა თქმა უნდა, და არის ხოლმე ერთი ტენდენცია, რომ რეალურად აი ეგვიპტის რაც ახსენე, ეგვიპტის გაუქმებით, მეფობის გაუქმებით დასრულდეს ელინისტური სამყარო. პრინციპში ალბათ ფორმალურად ყველაფერი შეიძლება ისე და როგორც ვთქვით, პირობითი საკითხია, მაგრამ პირველი საკურად ამ შემთხვევაში შეგვიძლია უფრო ვთქვათ. ბატონო, პოლიტიკურად დასრულდა, უფრო პოლიტიკური დასასრულია. შინაარსობრივად ხა მეორე მაგნესიის მეორე უკვე ეს არის რომის საუკუნე, პირველი საუკუნე არის ნამდვილად რომაული საუკუნე და ალბათ ესეთი ბოლო მნიშვნელოვანი მოვლენა ეს არის 146 წელი, როცა ბერძნების დამოუკიდებლობა ფორმალურად სრულდება. საბერძნეთ ხდება რომის პროვინცია. ალბათ ყველაზე ესეთი
ლოგიკური დასასრული ელენ შინ არსობრივად მაინც ხო როდესაც ხა აღარ არის აღარ სელევკიდები აღარ არიან ეს პტოლემაიოს პტოლემაიდების მეორე ხარისხოვანი ძალა ხდება და რომი როცა შედის ამ ელინისტურ კონფლიქტებში შედის ყოველთვის სუსტის დაცვის მოტივი და სუსტი იქ არის ხოლმე პტოლემაიდური ეგვიპტე ანუ პტოლემაიდურმა ეგვიპტემ თუ რაღაცა პოლიტიკური ფორმალური დამოუკიდებლობა შეინარჩუნა შეინარჩუნა იმიტომ რომ რომს უნდა ასე თორე რომის გარეშე ძალიან მეეჭება რომ მიეღწია იქამდე სადაც მიაღწია ბოდიში გაგაცხოთინე კი არა მართალი ხარ ნამდვილად ასე და პლუს კიდე მე დავამატებდი რომ ელინისტური საფყარო მართალია როგორც პოლიტიკური ერთეულები ესენი გაქრა მათ შორის მე ხა აღარ ვახსენე მაგრამ მითრიდატული ომებიც მნიშვნელოვანი ნაწილია ელინისტურ სამყაროს და რომის დაპირისპირებისა იმიტომ რომ პონტოსს არის სწორედ ამ ელინისტური სამყაროს ნაწილი შემდგომში როდესაც რომა დაიპყრო პრინციპში ყველა ეს ტერიტორია რომელიც ეს ელინისტური ქვეყნები მდებარეობდა ან დანარჩენების ტერიტორიაზე გაჩნდა ახალი პოლიტიკური ერთეულები, მათ შორის უნდა ვახსენოთ აქ პარტიის სახელმწიფო აუცილებლად, რომელიც გაჩენილი არის ამ სელევკიდების იმპერიის ირანულ ნაწილის ზე არის დაარსებული და გახდება რომის მთავარი მოწინააღმდეგე აღმოსავლეთთან ომში. თავის დროზე აღმოსავლეთში ყველაზე შორეული ელინისტური სახელმწიფო ბაქტრიის სახელმწიფო არსებობდა, რომელიც ძალიან საინტერესო პოლიტიკური ერთეულია, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე შორს. ფაქტობრივად შუა აზიაში არის ბერძნული სახელმწიფო, ხო, ბაქტრიის სახელმწიფო, რომელიც ჭრის ბერძნულ მონეტებს, ყავს ბერძნული დინასტია, ბერძნულ-მაკედონური და რამდენიმე ხან ფაქტობრივად ორი საუკუნე არსებობდა თითქმის ეს ბაქტრიის სამეფო ციკაც. ძალიან მნიშვნელოვანია ნიკარო, ჩვენც ანუ ქართლის ან იბერიის შექმნა ეს არის ელინისტური ალექსანდრეს ლაშქრობის შემდგომ დროინდელი ან დიადოხოსების ომის დროინდელი პოლიტიკური რეალობის პროდუქტია, ხო? ანუ აქემენიდების იმპერია რომ არ დაშლილიყო, ძალიან საეჭვოა რომ ხა იქ ხა ჩვენ შეიძლება დავარო ზუსტად როდის იყო და ეგ ახლა ხო, იმიტომ რომ წყაროები ნაკლებობა გვაქვს მარტო გვიანდელი წყარო ფაქტობრივად. ახლა და მაგრამ თლიანობაში თუ შევხედავთ, ხა იქ არისო, შეიძლება დეტალური მსჯელობა ძალიან რთული იყოს, მაგრამ თლიანობაში თუ შევხედავთ პროცესს, ქართლის სამეფოს შექმნაც არის იმ ლოგიკური პროცესის ნაწილი, როდესაც აი ამ ერთიანი დიდი ორგანიზმის აქემენიდური სპარსეთის და შემდეგ ალექსანდრე სახელმწიფოს რღვევის შედეგად ბევრი პატარა თუ ნაკლებად პატარა თუ საშუალო სახელმწიფო იღებს დამოუკიდებლობას, ხო, პონტო ახსენებ. ანუ აი ეს ფრაგმენტიზაციის პროცესია და ლოგიკურად ჯდება იქ რო ხა ეს იყო 184-ში იყო თუ 1-ში იყო თუ ცოტა გვიან თუ ცოტა ადრე მაგას თავი დავანებოთ, ეს აბსოლუტურად სხვა დისკურსია და შორს დაგვიყვანს, მაგრამ ლოგიკურად ელინისტური სამყაროს პროდუქტი არის ქართლის სამეფოს შეგდებას. უფრო მე ვფიქრობ, რომ ეს საერთოდ არის ამ დიადოხოსების ომების მეორე ეტაპის ნაწილია. ქართლის სამეფო შექმნა ისევე როგორც შექმნა მცირე აზიის სახელმწიფოები, გალატია, ბითინია, პაფლაგონია, პონტო, კაბადოკია და ასე შემდეგ და ამავე პერიოდში სავარაუდოდ ხდება ჩამოყალიბება ქართლის სამეფოსი ალბანეთისა და შემდგომში უკვე სომხეთისაც. და რაღაცა ეს პერიოდია, როდესაც ის იმპერიის შლა გრძელდება და საბოლოო ჯამში მივიღებთ ასეთ რუკას, როგორი რუკას დახვდება გნეუს პომპეუს პირველ საუკუნეში, როდესაც ლაშქრობს ის აი ამ მხარეებში და გახდება აღმოსავლეთში, ფაქტობრივად გნეუს პომპეუსი ყველაზე ახლოს მივიდა რომაელთაგან იმ პერიოდში, რომელიც ალექსანდრეს ადარებდნენ ხოლმე. რომაელ ალექსანდრესაც უწოდებენ ხოლმე თანამედროვე ისტორიოგრაფიაში პომპეუსს, იმიტომ რომ მან ირაშქრა ყველაზე შორს რომაელთაგან აღმოსავლეთში თითქმის და დაიპყრო ეს უზარმაზარი ნაწილი, ხო, რომელშიც მანამდე რომაელები ფაქტობრივად ნამყოფები ესე არიდნენ. ხო, კასპიის ზღვამდე ვიდა და ისევ ამ ქართულ თემატიკას რომ დაუბრუნდეთ, ხა ქართის ცხოვრება შეიძლება კრიტიკულად შეხედო, მაგრამ იქ ანტიოქოსიც არის მოხსენიებული, ანუ ეს ელინისტური მართვა, ელინისტური სამყაროს კვალი ჩანს იქ. და ქართულ ზღვაში და ბერძნების სახით შეიძლება პონტოს და ბერძნები ერთად ეს დეგივე კონტექსტში ახობენ მოხსენიებული და ერთ დეგივე სიტყვით, ასევე აზოს საკითხიც, ხო, რომელიც მაკედონელმათ არის ზოგჯერ მოხსენებული ხედართავრად, რომელიც თქო შემოვიდა ქართში და დაიკავა და გახდა ამ ტერიტორიების მართველი, ესეც გარკვეულწილად მიუთითებს ელინისტურ სამყაროსთან კავშირზე. და კიდევ ერთი დეტალი, რომელიც მინდა ვახსენო, ეს არის უფრო შემდგომდროინდელი პერიოდი, როცა დამთავრდა რეალურად ელინისტური სამყარო, ხო, თითქოს პოლიტიკურ უკაზე აღარ არის, მაგრამ მას ძალიან დიდი კვალი აქვს დატოვებული მთლიანად ახლო აღმოსავლეთს. იმენა დიდი კვალი, რომ პართიის მეფეებიც კი ხანგძლივ პერსპექტივაში შემდგომ უფრო გვიანაც ელინიზებულები არიან. აი პართია განსხვავებით სასანიდებისგან, რომელიც არის ამ შემთხვევაში
შემთხვევაში მართლა სპარსული ირანული კულტურის ნაწილი და აქემენიანთა გამგზელებლებად მიიჩნევს თავს, აი პართია მეტნაკლებად უფრო არის ელინისტური სამყაროს ნაწილი. თითქოს ელინიზმი ზოგიერთ ისტორიკოსადეთ მართლა აი პართიის დასასრულამდეც კი შეიძლება გადაიწეროს, გადაიჭიმოს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს დინასტია მეტნაკლებად არის არშაკიდური დინასტია, უფრო ელინიზებული. და ამავე დროს კიდევ აღსანიშნავია არის ის, რომ ეს უზარმაზარი სივრცე, რომელიც აქემენიანთა იმპერიის სახით არსებობდა, შემდეგ ალექსანდრემ გააგრძელა, ენობრივი თვალსაზრისითაც ძალიან დიდ გავლენას ახდენს მთელ ამ რეგიონზე, იმიტომ რომ იგივე ქართლშიც, ხომ, რო ავიღოთ არამეული ტექსტები, რომელიც არის აღმოჩენილი და როგორც ჩანს თანამ ქართული ამბანი გაჩნდებოდა არამეულად რომ წერდნენ, ესეც ამ აქემენიანთა იმპერიის და შემდგომში ელინისტური სამყაროს გავლენით არის თუნდაც, იმიტომ რომ ეს არამეული დამწერლობა, რომელიც ფაქტობრივად ლიუგა ფრანკა იყო, ხო, აქემენიანთა იმპერიაში, შემდგომ პერიოდშიც გარკვეულწილად ინარჩუნებს თავის პოზიციებს ამ სამყაროში და ბერძნულთან ერთად პარალელურად ხდება მისი გამოყენება წერილობით, ماشي, ეპიგრაფიკაში და ასე შემდეგ, წერილებში და ასე შემდეგ. და კიდევ, რომაული სამყაროც, ანუ აღმოსავლეთ რომის იმპერია პრინციპში, შემდგომში ბიზანტიის იმპერია და ზოგადად მანამდეც ადრეულ პერიოდშიც აღმოსავლური პროვინციები რომისა რეალურად არის ელინიზებული. ხო, ეს სივრცე. რომაელებიც უმეტესობა თვითონ ჯერ მარტო იმპერიის ცენტრში და დასავლეთშიც კი ცდილობენ, რომ განათლებულმა ადამიანებმა ყველა მიწის ბერძნული და ლაპარაკობს ბერძნულ ენაზე და წერს ბერძნულ ენაზე, ხოლო აღმოსავლეთში ისედაც მთლიანად ელინიზებულია ეს სივრცე და ასე იქნება საუკუნეების მანძილზე, ფაქტობრივად ბიზანტიის იმპერიის მმართველობის პერიოდშიც კი, როდესაც თავიდან ბოლომდე ელინიზებულია ეს სივრცე და ამ ყველაფრის ეს ელინიზება და ბერძნული კულტურის გავრცელება, ხოლო შემდგომში რასაც მოყვა ასევე შესაძლოა და გაამარტივა ამ პროცესმა ქრისტიანობის გავრცელებაც, იმიტომ რომ ბერძნებიდან ხდება, ხო, ეს ყველაფერი აღმოსავლეთში და ამანზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა, რომ ეს ბერძნული კულტურა ენა და ასე შემდეგ ამ ტერიტორიებზე ისეაც არსებობდა და ამაზე ხდება უკვე ყველაფრის გავრცელება. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ალექსანდრეს იმპერიამ ჩაუყარა საფუძველი აღმოსავლეთის ელინიზებას, რომელიც გაგრძელდა არა მხოლოდ ელინისტური პერიოდის განმავლობაში, რომელსაც ჩვენ კლეოპატრას სიკვდილით ამთავრებთ, არამედ გაგრძელდა ფაქტობრივად ბიზანტიის იმპერიის დასასრულამდეც და ასევე დღემდეც კი მოყვება მისი კვალი. აი ამდენად დიდი ფიგურაა პრინციპში ალექსანდრე და ამდენად დიდი როლი შეასრულა მან თანამედროვე და ზოგადად მან მის შემდგომი სამყაროს ფორმირებაში. ვერაფერს ვერ ვიტყვი გარდა იმისა, რომ შემიძლია დაგეთანხმო, მადლობა გითხრა მოწვევისთვის და ზოგადად ამ კარგი საქმის კეთებისთვის და მადლობა უთხრა ჩვენს მენელს. იმედი მაქვს, რომ მოგეწონებათ ეპიზოდი, ვეცდებით, რომ რაც თუ ამი დავაკელით დღეს და ალექსანდრეზე იმდენია სალაპარაკო, რომ ყველაფერში დააკლებ რაღაცას და წარმოუდგენელი ამაზე რაღაც ერთ პოდკასტით ამოწურო, მომდენო ეპიზოდებში შევეცდებით, რომ რაღაც ამ თემასთან დაკავშირებით კიდევ შევეხოთ, იგივე აქემენიანთა იმპერიაზე, როგორც შეგვირდით. ასევე გიორგის მინდა დიდი მადლობა უთხრა და ასევე დავპატიჟო მომდენო ეპიზოდებში, რომ ერთხელ კიდევ გვეციოს და კიდევ ასეთ საინტერესო თემებით გაგვანები უროს, როგორიც იყო თუნდაც ალექსანდრე მაკედონელის ლაშქრობები, თუნდაც ჩვენ შეგვიძლია პელოპონესის ომზე ვისაუბროთ, ჩვენ შეგვიძლია ზოგადად ბერძნულ კულტურაზე ვისაუბროთ, ან პოლიტიკურ კულტურაზე, მათ შორის რომელზეც გიორგის საინტერესო წიგნიც აქვს დაწერილი, თავის ზოგადად წინანდლის პრემიის ლაურეატი რითიც გახდა. მოკლედ, ძალიან ბევრი საინტერესო ანტიკური თემა გველოდება და იმედია, რომ პოდკასტში არ მოიწურება ეს საკითხები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გიორგის სტუმრობისთვის, გემშვიდობები და მემშვიდობები პოდკასტის მსმენელსაც. მომავალ მადლობა და ნახვამდის.